პარლამენტმა დაჩქარებული წესი დაამტკიცა აზარტული თამაშების რეგულირების კანონი, რომლის მიხედვითაც 1 მილიონ საქართველოს მოქალაქეს შეეზღუდება საერთო ჯამში წვდომა ამ თამაშებისადმე. საუბარია 25 წლამდე პირები, საჯარო მოხელები, 20 უცველები. გაიზარდა გადასახადები ონლაინ მიმართულებით და აიგზალა რეკლამირება. ცვლილებების ძირითადი ნაწილი არ მოქმედდება 1 იანვრიდან, ეს რაც ჩამოთვალე 1 იანვრის თემა არის, ძირითადი ნაწილი 1 მარტიდან. საბანკო სექტორმა 11 თვის ფინანსური შედეგები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც წელს ბანკები გავლენ რეკორდულ მოგებაზე, საუბარია 2 მილიარდ დოლარზე. ნუ და გავიწყდებათ თითქმის ნულოვანი მოგება პირველ პანდემიურ 2020 წელს, რაც ნიშნავს, რომ ერთად ეს საბოლოო ჯამში გამოვა 2 მილიარდ ლარამდე. შეიცვალა თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მგზავრობის საფასური და ზოგადად საგადახდო სისტემა შეიცვალა. მართალია თბილისის მერია აცხადებს, რომ ეს პირდაპირი მომატება არ მომხდარა, მაგრამ ახალი მოდელი რეალურად ფასების ზრდას ცხადია წარმოადგენს. ფაქტია, რომ ერთჯერადი გადასახადი არის გაზრდილი, მაგრამ მერია იქვე მოუწოდებს, რომ აგერ ბანკების დახმარებით გააკეთეთ ეს შედარებით გახანგრძლივებული აბონემენტებიო და შეძლებთ გაცილებით დაზოგოთ ტრანსპორტირების ხარჯი. ნოემბერში საქართველოს ტურიზმიდან 111 მილიონი დოლარი შემოსავალი მიიღო. 2021 წლის 11 თვეში კი ტურიზმის შემოსავალი 1.1 მილიონი დოლარი იყო. საუბარია 2021 წლის 11 თვეზე, რაც ნიშნავს, რომ წელს სექტორის შემოსავლები 2019 წლის დონეზე დაახლოებით 35%-ით აღდგა. ხო, ეს რაც მოგახსენით, ჯამში არის კვირის გამორჩეული ამბები, თუმცა გაგანი ახალ წლებზე რომ არ გაწუხოთ ეკონომიკის და ბიზნესის ამბებით, გადავწყვიტეთ, რომ წელს ეს იქნება Forbes კვირის ბოლო გადაცემა, შემდგომ უკვე ახალი წლები მოდის. ამასობაში თქვენს დაისვენებთ, ჩვენს მოემზადებით ძალიან ბევრი სიახლეებით და შემოგთავაზებთ უფრო და უფრო იმედი მოქვს უკეთეს და აქტუალურ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. კარგი, აბა დავიწყეთ ეს 2021 წლის ბოლო Forbes კვირის გადაცემა არის, მე გიორგი ისაკაძე ვარ და ვიწყებთ. აბა ეხლა ვცადოთ და ერთი წუთით წარმოიდგინეთ, წარმოუდგენელი, რომ საქართველო არა იქ მდებარეობს, სადაც ვართ. ან კი ბატონო, მდებარეობს იქ, სადაც ვართ. და ჩვენი მეზობლები მაგალითად არიან ესეთი ქვეყნები, როგორიც არის დანია, ისლანდია, ახალი ზელანდია. ან თუნდაც სინგაპური, ან გნებავთ ტაილანდი, სამხრეთ კორეაც. მისაღები ახლა ჩრდილოეთ კორეას მაინდამაინც ნუინატრებთ, მითუმეტეს არ გვაკლია ჩრდილოეთიდან არც კორეა და არც საფრთხეები თავის ლოცვა კურთხევით. ხო და თუ წარმოიდგინეთ ეს ამბავი, გეტყვით, რომ აი წლის შეჯამებისას ჩვენია ეს მორიგი რთული და მორიგი პანდემიური წელი კიდევ კარგად გადავაგორეთ. და რატომ ასე? პირველი იმიტომ, რომ ცოცხლები ვართ. იმედია, ვინც ამ გადაცემას უყურებთ, აცრილებიც ხართ, რადგან სხვა შანსი, რომ ამ ვირუსულ საგიზეთს გადაურჩეთ, უბრალოდ არ არსებობს და დიდი ალბათობით მის არაერთხელ სხვა ვირუსულ ნაირსახეობებს ვიხილავთ ჩვენთან კოჰაბიტაციაში მომავალშიც. ხო და პირველ რიგში გილოცავთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, აუცრელებს აცრას, აცრილებს მეტყურადღებას, ჯანმრთელობაზე ზრუნვას და საჭიროების შემთხვევაში დამატებით დოზებსაც. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ჩვენს გარშემო მყოფებია დავარწმუნოთ უალტერნატივობაში აცრისა და დღეში თითო მაინც, თითო ჩვენს გარშემო მყოფი თუ მოახერხეთ და მივიყვანეთ აცრაზე, მერწმუნეთ, იმაზე გაცილებით ნაკლები ტრაგედია გვექნება, ვიდრე თითქმის 14000 დაღუპული კოვიდისგან წლის ბოლოს. ჩვენი ტრადიციული სამზიმრები დაღუპულების ოჯახებს, ნათესავებს და მეგობრებს. ხო და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი აი ამ ჩვენი საქართველოს მეზობლებიდან 4 მეზობელი ყავს, აზერბაიჯანი, თურქეთი, რუსეთის ფედერაცია და სომხეთი, ერთის გარდა, ჩრდილოეთის გარდა, იდეაში არავინ გვერჩის და იდეაში
ყველა თავისებურებთან ყვარობს. აი ამ გაგანია პანდემიის დროს საქართველო იყო არის და მდებარეობს რეგიონში, რომელმაც მოახერხა და მაშინ როცა პანდემიის დროს მთელი მსოფლიო, მთელი პლანეტა გარინდული იყო, აღარ იყო ომები, დაპირისპირებები. ჩვენგან არასრულ 300 კილომეტრში მიდიოდა თვენახევრის განმავლობაში ჩვეულებრივი ომი. სამამულო ომი, რომელიც მადლობა ღმერთს და ჯანმრთელობა ჩვენს მეზობლებს დასრულდა, რთულად, მაგრამ მიდის მოლაპარაკებები მდგრად შვიდობაზე რეგიონში და საფრთხეები შესაძლებლობებთან ერთად პერიოდულად მატულობს და იკლებს. სხვა შორის სრულად ახალი გეოპოლიტიკური და ბიზნეს ინტერესების ფონზე ჩვენს რეგიონში. თუმცა აი ამ დროისთვის საქართველოს იდეაში არც წაგებულია და არც გამარჯვებული. ჯერჯერობით ამ კონფლიქტისგან, თუმცა რას ნიშნავს, როცა ხარ პატარა ოკუპირებული და თან ღარიბი ეკონომიკის ქვეყანა და ზემოდან მდებარეობ რეგიონში, სადაც შეიძლება ომი პანდემიის დროსაც მიმდინარეობდეს, მე მგონი სრულიად საგულისხმოა გასაგებია, თუ რა მუდმივი საგარეო საფრთხეების წინაშეა და თან მუდმივად ჩვენი ქვეყანა და მისი ეკონომიკა და ინვესტორები, რომელიც სხვა შორის არც წელსაც ყოლია და რომ არ ყოლია ინვესტორები, არ განხორციელებულა ინვესტიციები, ეს სრულიად კანონზომიერია და ამაზეთ მოგვიანებით ასევე შეჯამებისას. მანამდე კიდევ ერთხელ მინდა დაინახოთ საფრთხე, რომ ჩვენი რეგიონი არ არის გამორჩეული მსოფლიოში სიმშვიდით. მე ეს სურდა გადმომეცა შესავალში და სიმშვიდე რამდენად მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის, იმედია ამის ახსნის საჭიროება არ დგას Forbes Square-ის მიმდევრებისთვის. რეგიონში ყველაზე მდიდარი თურქეთია, ის ნატოს წევრი ქვეყანაა, არ არის ევროკავშირის წევრი, მაგრამ იმდენად მდიდარია, რომ სტაბილურად წამყვანი 20 ეკონომიკების შორის არის მსოფლიოში, რომელიც ჯამში 2021 წელს ასრულებს, ანუ მსოფლიო ეკონომიკა, ანუ მთლიანად პლანეტის ეკონომიკა 94 ტრილიონ დოლარს შეადგენს, რომლის თითქმის ნახევარი, ну срулад ара, მაგრამ თითქმის ნახევარი გარანტირებულად 53% მოდის მარტო ორ ქვეყანაზე. შეერთებულ შტატებზე, ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ჩინეთზე. თურქეთი, როგორც გითხარით, ახლოს და მუდმივად პორტირებს ტოპ 20 ეკონომიკებთან მსოფლიოში, დაახლოებით 800 მილიარდიანი ეკონომიკით არის, თუმცა არც ეს აღმოჩნდა საკმარისი ჯავშანი, რომ მსოფლიოს და ცხადია საქართველოსიც ნომერ მეორე პრობლემა ჯანმრთელობასთან ერთად, ანუ ინფლაცია ფასტების ზრდისგან დაეცვა თავი და თურქეთი ნამდვილად ასრულებს ამ წელს როგორც მსოფლიოში გამორჩეული ანტირეკორდსმენი, სადაც ინფლაცია 20%-ზე ავიდა, ლირა თითქმის 100%-ით არის გაუფასურებული და ეს ყველაფერი ასევე არც თუ შორს ხდება ჩვენი სამშობლოდან და ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს კიდევ ორი ამბავი, რომ გარდა იმისა, რომ ეს 4 ქვეყანა არის ჩვენი მეზობელი და მათი ნებისმიერი წინსვლა ჩვენზე დადებითად მოქმედებს, ისევე როგორც განსაკუთრებული იმუნიტეტის მქონე ეკონომიკაც რომ მქონდეს საქართველოს, ადრე თუ გვიან ეს ყველაფერი ცხადია ჩვენზეც აისახება, რადგან მეზობლობის გარდა ჩვენ შორის არის მუდმივი მიმოსვლა, ვაჭრობა, ურთიერთობები, ტრანზიტები. მოკლედ, კოლბაში არ ცხოვრობთ ან სხვა პლანეტაზე, რომ ჩვენზე არ აისახოს საგარეო თემები, მით უმეტეს როცა საკითხი ეხება ჩვენს მთავარ სავაჭრო და მეზობელ ქვეყნებს. ხო, ისე ამ დროს ყოველთვის და ყველაზე გამორჩეული რეცეპტი მაინც სულ მახსენდება მუდმივად გალიფ ოსთურქისგან მომდინარეობს, ბათუმში ბაზირებული თურქი ინვესტორის ფრთიან ფრაზას კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ან თავად მდიდარი უნდა იყო, ან მეზობელი მაინც უნდა გყავდეს მდიდარიო. ჩვენი ეკონომიკა ამ რეგიონის ყველაზე მდიდარი ეკონომიკისგან და გალიფ ოსთურქის სამშობლო თურქეთზე არის 45-ჯერ ნაკლები. ანუ 45-ჯერ ვართ უფრო ღარიბები, ვიდრე თურქები. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენც იგივე შეცდომებს უშვებთ ეკონომიკის მართვაში, ან შეგვიძლია მაგალითად ისეთი სუფლება მივცეთ საკუთარ თავს, როგორც ვიქცევით იგივე თუნდაც თურქული წარმომავლობის კომპანია ენკასთან, როგორც ინვესტორთან, რომელსაც ნამანვან ჰესი უნდა აეშენებინა და ამისთვის 800 მილიონ დოლარს ხარჯავდა. და წარმოდგენა, რომ შეგექმნათ რა არის ეს 800 მილიონი დოლარი სწორი და გამართული ხელშეკრულების პირობებში ინვესტორთან, ეს არის დაახლოებით 4-ჯერ მეტი,
ოთხჯერ მეტი, ვიდრე მთელი წელიწადი ვაჭრობთ მაგალითად იაპონიასთან, სადაც წელიწადში გვაქვს მაქსიმუმ 200 მილიონი დოლარის ვაჭრობა. 2021 წელი ალბათ რეკორდული იქნება საქართველოსთვის, სწორედ ამის გამო დავების მიმართულებით, რადგან მსგავსად სხვებისა ენკაც გეგმავს, რომ საარბიტრაჟო სასამართლოში უჩივლოს საქართველოს და ენკაც მსგავსად კიდევ 2 ათეულამდე მომჩივანი გვყავს, რომელიც მილიარდობით დოლარს ითხოვს საქართველოსგან, რომელსაც ამ ფონზე არა აქვს ნამდვილად სანდო პარტნიორის რეპუტაცია მსოფლიოში. ამ წელსვე მოგვისრო ერთი დავის წაგებამ, მინუს 80 მილიონ დოლარში ვართ ამ დროისთვის რუსულ ინტერრაოსთან. ეს ცალკე თემაა, რომ საქართველო წარსულში ჩადენილი შეცდომების თუ კორუფციული სქემების გამო იხდის თანხებს, მაგრამ პრობლემა იცით რა გახლავთ, რომ მე მრჩება ეჭვი, რომ არც ახლავსალობ ჯგუას და ამჟამინდელი მართველობის საკუთარი ეგოისტური მიმდინარე დღის წესრიგის გამო იღებენ გადაწყვეტილებას და როდის მოგვიბრუნდება მაგალითად ანაკლიას, ნექსოლ ჰოლდინგის თუ ენკას საარბიტრაჟო ბუმერანგი, ამაზე ეტყობა ფიქრობენ, რომ სხვებმა ჩვენს მერე ვინც იქნება იმათმა იდარდონ. არის გამონაკლისები, როცა დავები მორიგებით სრულდება. და ხო, მორიგება არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ უფულოდ რიგდებიან და თამშვიდობი დავიშალე. და არა, ნებისმიერი მორიგება ჯდება ფული. და იმედია იუსტიციის სამინისტრო ამ თემაზეც მოგვაწვდის შესაბამის ინფორმაციებს. მანამდე გეტყვით, რომ საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან წარსულში ჩადენილი თუ დაშვებული შეცდომების გამო ისევ ჩვენ ფულს და დაახლოებით 40 მილიონ ლარს დახარჯავს. ეს უახლესი ინფორმაციაა იურისტებზე და ადვოკატებზე უცხოეთში, რომ ბოლომდე არ დავკარგოთ პოზიციები. თუმცა პოტენციურ დანაკარგს ამ მიმართულებით კიდევ 15 მილიონ დოლარამდე დაემატა, როგორც გითხარით, სახელმწიფო ბიუჯეტიდან. მაქვს დაცაბუთებული ეჭვი, რომ რამდენიმე საერთაშორისო კომპანია, მაგალითად White & Case-ი, თურაც ქვია, ვინ საქართველოს ინტერესებს წარმოადგენს საერთაშორისო არბიტრაჟებზე, ალბათ ლოცულობს ყოველ დღე და ნატრულობს, რომ ეს რა ოქროს კლიენტი ვიშოვეთ ამ გაგანია პანდემიის დროს საქართველოს სახითო. მათ კიდევ არ იციან რა თქმელი და მურაბა მართლობის ქვეშ ვართ და ზოგადად როგორც ქვევია მიმდევრობა და მიმართება მათ შორის წინამორბედების მიმართ, თორემ მართლა ჩვენ ხელასანთელს დაგვინდებდნენ. მოკლედ, ინვესტიციების კუთხით წელსაც ცალსახად ჭაკად ქონდა საქმე და მიზეზები ახსნილია. რთულია ამ ვითარებაში აქ მოიზიდო ინვესტორი, რომელსაც ასევე მინიმალური ადგილობრივი სამართლებრივი გარანტიები არ აქვს არარსებული სასამართლო სისტემის ფონზე, რომელიც 2021 წელსაც მისთვის სისტემისთვის კომფორტულად და ჩემი აზრით ფატალურად ასრულებს მორიგ წელს რეპუტაციის თვალსაზრისით. ინვესტიციები ჩემი აზრით ლამის სრულად კომპენსირდა მხოლოდ ჩვენი ისევ თანამოქალაქეების, ოღონდ ემიგრანტების გადმორიცხვით, რომელზეც შემიძლია მთელი პასუხისგებლობით გითხრათ, რომ მათი წილი ჩვენი ეკონომიკის წელს და მინიმუმ შარშან გადარჩენაში არის უზომოდ დიდი. და შარშან გარკვეული ფინანსური ბალიშის შექმნით, რაც დამატებით ვალების აღებაში გამოიხატება, რემიტენსები, ანუ გადმორიცხვები უცხოეთიდან, ქმნიდა საერთო მაკროეკონომიკური სურათისთვის მეტნაკლებ სტაბილურობას, ისევე როგორც ჩვენი ლარისთვის. მიღმა იმისა, რომ ჩვენი ემიგრანტები მოგვევლინენ ფაქტიურ ინვესტორებად ამ სრულიად გაუბედურებულ საინვესტიციო გარემოში, სხვა შორის ქართულ ბიზნესმენებთან ერთად. დიახ, ანუ ადგილობრივი ინვესტორები, რომლებთაც ფაქტიურად ჩაატრიალეს ყველა მოგება და დიდი ოდენობით აკეთეს საქართველოშივე რეინვესტირებები. აი ესე გავიარეთ ინვესტიციებში ეს წელი. ეს იყო რთული წელი კვლავ და ტრადიციულად. საქართველოს მთავრობის ჩავარდნა ინვესტიციების გარდა ცალსახად არის COVID-ის მართვა. საქართველოს მთავრობა წელს შეიცვალა და გახარიას კაბინეტი მინისტრებით, ცალკეული ბიუროკრატიის გამოკლებით სრულად გადმოიბარა მეორე ჯერზე ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერ-მინისტრის პოსტზე, რომელსაც გახარიასგან გამოარჩევს სწრაფი გადაწყვეტილებები, თუნდაც მძიმე თამდევი შეცდომებით, გაურკვევლობა და არაპროგნოზირებადობა არაკლდა გახარიას კაბინეტს, განსაკუთრებით COVID-ის მართვის პერიოდში, როცა ბიზნესმა არ იცოდა და ისედაც პანდემიურ გაურკვევლობაში ფაქტიურად ვერფს გეგმავდა. ღარიბაშვილის მთავრობის ჩავარდნა COVID მართვაში გამოიხატება არა აცრების სავალდებულობით. ამას არც არავინ ითხოვდა და ეს არც გვაქვს. არამედ სრულად არარსებულ კომუნიკაციაში და დაყოლიებაში მოსახლეობისა, რაც არ მომხდარა, რომ აცრილიყვნენ და გადარჩენილიყვნენ.
მსგავსად წინამორბედისა ღარიბაშვილი ირჩევს მეტად პოლიტიკურ დღესასრიგს, როგორც პრიორიტეტულს, თუმცა ამას ამატებს სრულიად ლიბერალურ მიდგომებს პანდემიური ეკონომიკის მართვაში და თავის გადაწყვეტილებებში. ფაქტიურად გამორიცხავს შესაძლო ჩაკეტვებს, ანუ ლოკდაუნებს, როგორც ამას ჰქონდა ადგილი გიორგი გახარიას მართველობისას. ღარიბაშვილის მიდგომები ეკონომიკაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების ფონზე შეიძლება შეფასდეს როგორც ძალსახად ქართული მოდელი ეპიდვითარების მართვისა. უფრო თამამი მინდა გითხრათ, ვიდრე შვედური მოდელი იყო. თამამი, რადგან ირაკლი ღარიბაშვილმა ეს ყველაფერი წამოიწყო და გახსნა, ანუ სრულად გახსნა ეკონომიკა იმგვარად, რომ საქართველოში არც ვაქცინების საკმარისი ოდენობა იყო და არც მაშინ და არც ახლა არ წარმოებდა იგივე კარდაკარ პრინციპი და კომუნიცირება პაციენტებთან, ანუ მოსახლეობასთან. აცრილი იყვნენ და ეს არის მთავარი ჩავარდნა. ასევე ცალსახაა, რომ ერთადერთი რითაც ღარიბაშვილი ემსგავსება წინამორბედს იქნება, ხო, ადდღიანი უქმეები, რომელიც საჯარო მოსამსახურეებს ელით 2022 წლის დასაწყისთანავე, ვიდრე 10 იანვრამდე. Ну, ბიზნეს შეუძლია თავად მიიღოს გადაწყვეტილებები. ინვესტიციების გარდა ღარიბაშვილის მთავრობის და ეროვნული ბანკის და ეს ცალსახად ერთობლივი შედეგია, წლის ჩავარდნა არის ინფლაცია, რომელიც საქართველოში გამორჩეულად მაღალია. ის არ არის ისეთი მაღალი, როგორც ეს სამხრეთ მეზობელთან არის, მაგრამ საკმარისად მაღალი, რომ სოფლიოში წამყვან 2000 ქვეყანაში მოხვედრილიყავით მაღალი ინფლაციით. ცხადია, როგორც იმპორტ დამოკიდებული ქვეყანა, ამ მაღალ ინფლაციაში ძალზე დიდია საგარეო ფაქტორები. მარტო ერთ მაგალითს გეტყვით, ჩვენ არ გვაქვს ნავთობი, როგორც წიაღისეული, და ამას სრულად იმპორტირებას ვახდენთ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან. ჩემ და სამწუხაროდ საწვავით სულ მეტი შემოგვაქვს რუსეთიდან, ისევე როგორც სულ მეტად ვეზიდებით ელექტროენერგიას აზერბაიჯანიდან და რუსეთიდან, რაც ასევე ძალიან მძიმე სურათია ეკონომიკისთვის. ხო და რომ გადახედოთ საწვავის ფასებს მსოფლიოში, იოლად მიხვდებით, რომ ინფლაციის მატება გარკვეულწილად არა მხოლოდ ამ პროდუქტის, მაგრამ ზოგადად გარდაუვალი იყო მსოფლიოში მიმდინარე ამბების და ასევე ჩვენი დაძაბული პოლიტიკური ხარჯვის და ჩატარებული არჩევნების გამო, რომელიც, ანუ ორთავე არჩევნები ცალსახად არის კავშირში ეკონომიკასთან და მის ორ მთავარ პრობლემასთან. და დიახ, ეს ორი მთავარი პრობლემა 2021 წლის ბოლოს არის ინფლაცია და ჩვენი ეპიდვითარება. ჩვენ თუ ჩვენს იმპორტ დამოკიდებულებას გამოვრიცხავთ, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ 2021 წლის მთავარი ორი პრობლემის წყარო ცალსახად არის ქართული პოლიტიკა. რადგან არჩევნებს შარშან, ანუ საპარლამენტო არჩევნებს გადავაყოლეთ ეპიდვითარება და იფეთქა ბოლომდე ვირუსმა და მოსახლეობას არც ადგილობრივ არჩევნებს გაუფრთხილდით დიდად. მით უმეტეს, ორთავე არჩევნები საკმაოდ ხარჯიანი იყო ლარშიდან და ამაზე დიდი რესურსები წავიდა ბიუჯეტიდან, რომელიც გვარიანი ხარჯვის შემდეგ შედარებით იბრუნებს პოზიციებს 2022 წლისთვის, შედარებით შემცირებული იქნება მისი დეფიციტი და თვითონ ბიუჯეტი აგრეგირებულად 20 მილიარდიან ნიშნულს მიუახლოვდება. გაისამდელი ბიუჯეტი კიდევ ბევრჯერ შეიცვლება, რადგან გაუკვევლობა, რომელიც ინფლაციასთან და ვირუსთან ერთად თამდევი შტამია ჩვენი ყოველდღიურობისა და ეკონომიკისა, კვლავ რჩება ჩვენთან. ღარიბაშვილის მთავრობის ცალსახა აქტივია ეროვნულ ბანკთან ერთად ლარის კურსის მეტნაკლები დასტაბილურება ბოლო თვეებში. ცურავი კურსის ეგრეთ წოდებული მექანიკური მართვა, რომელზეც გადავიდა მთავრობა და ეროვნული ბანკი კოორდინირებული მართვისას, დებს თავის შედეგებს. ამაზე გაისად მეც მოგიყვებით. ეკონომიკის აღდგენა არის ფაქტი. ეს არის რეალობა. და ერთადერთი, რაც ამ რეალობას აზიანებს, არის სამთავრობო განცხადებები, რომ ეკონომიკა დუხს და გადმოდის. ეს ასე არ არის. ეკონომიკა იზრდება. ცალსახად იზრდება. ძალზე ძლიერად შარშანდელთან შედარებით, როცა ეკონომიკა იდგა, გაჩერებული იყო და ამიტომაც გვაქვს ასეთი ზრდა. შესაძლოა ის ორნიშნაც იყოს წლის ბოლოს, ამას თებერვლისკენ დავწმუნდებით საბოლოოდ, თუმცა უადგილო განცხადებების მიღმა, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს ეკონომიკასთან, არის რეალობა, რომ 2021 წელს ეკონომიკა არამხოლოდ მობრუნდა, არამედ დაიბრუნა გარკვეული პოზიციები 2019 წელთან შედარებითაც, რომელსაც სამწუხაროდ არ ახსენებენ. არადა ეს წელი ძალიან ბევრი პარამეტრით, იგივე დეფიციტის მოცულობით, საგადამხდელო ბალანსით, ანუ იგივე BOP-თი ერთ-ერთი გამორჩეული იყო. აი ახლა ველით სავალუტო ფონდს.
და მის ახალ პროგრამას, რომელსაც ვახვედრებთ შედარებით თამამ პროგნოზებს გაისანდელი ეკონომიკური ზრდისა. ხო, აქ იმარჯვა ნამდვილად შედარებით ეროვნულმა ბანკმა და მისთვის დამახასიათებელი კონსერვატორული პროგნოზები დადო. ინფლაცია ჩამოვა 7%-ამდე, გაისად არსებული 12.5%-დან ეკონომიკის ზრდა 5%-იანი იქნება. წელს კი ჩვენ დაახლოებით 3%-ით მეტად გავიზრდებით, ვიდრე 2019 წლის ეკონომიკის ზრდა იყო. ცოტა, მაგრამ მერწმუნეთ, კიდევ არ აგვიშავს იმის კვალობაზე, თუ როგორც ვიქცევით ქვეყნის შიგნით და აღარაფერს ვამბობ რეგიონზე, რომელიც მუდმივად წითელ ზონაშია, ხან რა მიზეზით და ხან რა. კიდევ რა გავიხსენოთ და თან მარტივად წლევანდელი. ხო, ეროვნული ბანკი ფიქრობს, რომ მაღალ რეფინანსირების განაკვეთს დააკლებს გაისად სადღაც ზაფხულისკენ, მანამდე ინფლაციას ამ და სამთავრობო ხარჯების თან მიმდევრულობით, ასე ვთქვათ, უკლავდებიან. ტურიზმზე არის მოლოდინი, რომ გაისად კიდევ ორჯერ მეტი იქნება და შემოვა ვიზიტორები და სტუმრები, თქვენ პირ შაქარი და მეტი აცრილი საქართველოს. აი ეს იქნება გაისად ჩვენი ეკონომიკის და შემოსავლების ზრდის წინაპირობა, ანუ ტურიზმი. ნახოთ, ლირა სამხრეთით მძიმე დღეშია და საოცარ ექსპერიმენტებს გადის, თუმცა ლარი სტაბილურად არის იმ ფონზეც, რომ ეროვნული ბანკი პარალელურად არაკლებს მაინც და სარგებლობს სხვადასხვა მომენტუმით, რომ მეტად მოუჭიროს სექტორებს და ინდუსტრიებს, სადაც მეტ რისკებს ხედავს. ეროვნული ბანკის ცალსახა აქტივია წელს კომუნიკაციის რამდენადმე გაუმჯობესება საქმიან და ზოგადად საზოგადოებასთან და ანგარიშ ვალდებულება. ლარის გაუფასურებას გაისად მაქსიმუმ 5%-ის ფარგლებში მოელიან ანალიტიკოსები. ხო, წლის ბოლოს მიაკოშმარეს კიდევ ერთი ინდუსტრია, სათამაშო ინდუსტრია საქართველოში, რომელიც განსაკუთრებით არაზრუნავდა რეპუტაციულ ნაწილზე, თუმცა ყოველთვის ხაზგასმულად საინტერესო იყო ინვესტორებისთვის და ამიტომაც ალბათ წლის ბოლოსკენ მიღებული ცვლილებები კანონმდებლობაში ადასტურებს ერთის მხრივ პოლიტიკური გადაწყვეტილებების სისწრაფის შესაძლებლობას, როცა ამისი ნება არის, და ასევე კიდევ ერთხელ დამოკიდებულებას ინვესტორების მიმართ, რომელიც არათუ ძლიერი მხარე, ყველაზე დიდი ჩავარდნაა მიმავალი და წინა წლებისა საქართველოს ხელისუფლებისთვის, როცა ინვესტორმა, თუნდაც მას ინვესტირებული ჰქონდეს სათამაშო ბიზნესში, შეიძლება გაიღვიძოს და სრულიად განსხვავებული თამაშის წესები დახვდეს. რავი, ჯამში ეკონომიკაში მგონი ეს არის, მეტი მოკლედ არ გამომივიდა, ძირითადი გზავნილები და პიარ მრჩევლების მიერ გაწერილი პოლიტიკური გზავნილების თამდევ ეკონომიკაში, რომელიც ერთგვარად გადასაგორებელი წელი იყო ეკონომიკაშიც, რადგან არც არაფერი მომხდარა წელს ეკონომიკაში იმაზე მეტი, ვიდრე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო ტრადიციულად რთული წელი უამრავი შეცდომით, მაგრამ მაგარია, რომ გადავრჩით. თუმცა აი რამდენად ჰქონდა საშუალება, რომ გაგვეჯანსაღებინა ჩვენი ეკონომიკა ამ უმძიმეს პანდემიურ წელს და აგვერიდებინა რისკები არსებული თუ სამომავლო საზოგადოებისთვის და ჩვენი ქვეყნისთვის, ეს უკვე სხვა მსჯელობის საგანია და ამას გაისად მოუბრუნდებით. დღეს მინდა კიდევ ერთი ბიზნესმენი წარმოგიდგინოთ Forbes კვირაში. მას საქმიან საზოგადოებაში არ სჭირდება განსაკუთრებული წარდგენა, მიღმა იმისა, რომ რამდენიმე წამყვანი ადგილობრივი და საერთაშორისო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულია, ასევე ხელმძღვანელობდა რამდენიმე კომპანიას, მათ შორის სტრატეგიულ კომპანიებსაც, ააწყო პარტნიორებთან ერთად და უძღვება გამორჩეულ ინფრასტრუქტურულ კომპანია NCC-ს, რომელშიც თვლის, რომ ცვლილებების დრო დადგა. ხო და სადაც სიახლეებია და ბიზნეს ლიდერები და ცვლილებები, იქაა Forbes-იც და მისი კვირაც. არსებობს ისეთი მოსაზრება, რომ სიმართლე გითხრა, დიდად არ ვეთანხმები, რომ პანდემია მშენებლობაზე ნაკლები ასახვა ხპოვა. ალბათ ამას ამაგრებს არამხოლოდ საქართველოში, ну საქართველოში გამოკვეთილად ვიცით, მაგრამ მთელ მსოფლიოში განსაკუთრებული მხარდაჭერა ინდუსტრიისა, სუბსიდირება ეგრეთ წოდებული, ან ეგრეთ წოდებულის გარეშე, რაც ხელისუფლების მხრიდან მომდინარეობს. მე მაინც მაინტერესებს, მიუხედავად ყველაფრისა, კომპანია ხურავს თუ არა 2021-ს იმ მაჩვენებელზე, იმ KPI-ებით, რაც ჰქონდა თავიდანვე განსაზღვრული თქვენ და თქვენ გუნდს. მე დაგეთახვევით იმაში, რომ კაცილებით კარგად ჩანს, რომ გაუმკლავდა სამშენებლო სექტორი პანდემიას, ვიდრე სიზონულში ეს ასე იყო.
Разгули с лопамаши. Сет компания, за город Сварт Чуэн, да, он любит мушал инфраструктура, шибеци латхо, и да финансово опила, плюсы и коисро, совершенно в секторе Аргачере, был, да, вот состида, что сошел бы кондора, кое мушава, да, но тушева дарит им секторе, все равно, если он тайхура, будем ревиаро, чуэн, это ситуация, что выходит, маграм пандемия, не без смешного того, что варко питикали на иконе. Глобалури виза за бирогамо, от радкаунда, это глобалури инфляция, рамат газерда по себе, продукция за, если шеф ходит евроши, долларши, басали без гребули, газердилия, я хлопит от сил, так уйти, остаться процент, там оставим это, я отгибал время курсы с камо газуирева, да, радкаунда, а мазали, награда горта. Сейчас вам сказать, гамма видео, что мети контракты когда компания сбоге були. Пандемия, мы когда мы мали контракты, вира, если какие упромет, упрортул да упрортул. Витаре ваши. Да, вот сен. Каза котребит, если тендеры с атма метилат и портул басалю за его салубар. Тит козакты вия, сахот спонс придан и кода пирева и мисил, а мисра да снайдат офсет и бахтева. Рекалькуляция. Рекалькуляция, птанхе без гадан гаришива, олшен тхуаши, дахварева компания, сам котрит финцарал цавидода, цалкел проект эпши, а сайт датгинили бац გამოიცა თუმცა ჯერჯერობით ამ დადგენილებით არავის არ უსარგებელია ის რაც 2021 წელს გამოარჩევდა რამდენად განეიტრალებულია გულისხმობ უპროგნოზო ვითარება რომელიც თამდევი იყო მთავარი პანდემიისთვის თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ვინაიდან ეს სამშენებლო თვითონ სფეროა ისეთი რომ აუტდორ მუშაობთ მეწილად აქედან გამომდინარე რეგულაციები ჩვენ ნაკლებად შეგვეხო აქედან გამომდინარე მეტი პროგნოზია საკეთება შესაძლებელი მეორე მხრივ მეტილად სახელმწიფოებს როგორც წესი ესმით რომ შესაძაც ეკონომიკა მიდის დაბლა ერთ-ერთი ესეთი მსხვილი საშუალება რომ ეკონომიკა შეინარჩუნონ რაღაც დონეზე არის რომ ინფრასტრუქტურაში ჩაასხა სახელმწიფოს ფული აქედან გამომდინარე მეტნაკლებად ისევ და ისევ ვიძახის არის რომ ტურიზმზე და სხვა ბიზნესებთან შედარებით სამშენებლო ბიზნესი თითქოს უფრო მდგრადია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ქართული კანონმდებლობა, ქართული შესყიდვების კანონმდებლობა აი ამ ფასების ასეთ კარდინალურ ცვლილებებზე რეაგირებას არ ითვალისწინებს, ასე თქვა ითვალისწინებს საერთაშორისო პრაქტიკა. აქედან გამომდინარე, ქართული სამშენებლო კომპანიები აღმოჩნდა რთულ ვითარებაში. ერთი მხრივ იცვლება ეს ფასები, გლობალურ ინფლაციას ემატება ადგილობრივი ინფლაციური გამოწვევები, ფასები არის გაზრდილი მომზადებისას თქვენთან ინტერვიუზე ტრანსპორტირებიდან დაწყებული თავად წარმომავლობაზე იმ მასალებისა რომელიც უმეტესწილად იმპორტირებულია მოგიწია თუ არა თქვენ ამ ყველაფრიდან გამომდინარე გადაგიხედათ თქვენი საკუთარი საფასო პოლიტიკა თან იმგვარად რომ კონკურენტულის დარჩენილიყავი ხშირ შემთხვევაში ხეთ დღეს მაგალითად ჩემ კომპანიას უწევს რომ არ ბატონო იყიდოს გაცილებით უფრო ცვირად ვიდრე ეს მე მერე საბოლოო ჯამში მე დამკვეთი გადამიხდის იგივე ეხება ძალიან ბევრ კომპანიას ისეთ პროდუქციაზე, რომელიც განსაკუთრებით ისეთზე, რომელიც არის შემოტანილი. მაგრამ ჩვენ იქიდან გამომდინარე, რომ შევინარჩუნოთ თავი ბაზარზე, ეს რა თქმა უნდა ხდება მოგების ხარჯზე. კომპანიის ხარჯების დაზოგვა საბოლოო ჯამში. ხო, ანუ ჩვენ ისევ ჩვენი ჯიბიდან ვიღებთ, ახლა სულში დაწურებული ვარო არიან კომპანიები, რომლებსაც ახლიდანაც კი მოაქვთ რაღაც ეტაპზე, აი მისოთ რომ თავი გაიტანო. მაგალითად იგივე NCC-ს ჰქონდა ეს პერიოდი, წლის პირველ ნახევარში, როდესაც ყველაფერი მართლა გაჩერდა, როდესაც დამფუძნებლებს მოგვიწია რომ რაღაც წესები აგვეღო ის რომ ის ეტაპი cash flow-ს დეფიციტის გაგვეტანა. Ну მე კი რა თქმა უნდა ხა წლის ბოლოს საბედნიეროდ გასწორდა ეს თობები. ჩვენ ისევე როგორც არწუნებული ვარ ბევრმა კომპანიამ ქართულ მოუახერხეთ რომ ასე ვთქვა თავი დავიჭირეთ და იმედი ასეთ ბევრი იქნება, მაგრამ ну ეს პრობლემა არის რა თქმა უნდა. კიდე და ჩანში შეიძლება ითქვას რომ ეს პანდემიური ორი წელიწადი მაინც ამგებიანი იყო. რა თქმა უნდა. სალსახეთი. სალსახეთი ესია, იმიტომ რომ იმის მაგივრად რო ჩვენ თქვა გვეფიქრა განვითარებაზე, გვეფიქრა კაპიტალის მეტი ინვესტიციებზე, თუ იგივე შენებლობაში, თუ სხვა მომიჯნავე სექტორებში, ან თუნდაც იმაზე რომ ქვეყნის გარეთ გავსულიყავით და იყო ასეთი როგორც NCC-ის ასევე სხვა კომპანიებს ვიცი რომ ქონდათ ცდელობები და სურვილები და ხედვები რომ გასულიყვნენ ქვეყნის გარეთ და იქ გეკეთებინათ რაღაც პროექტები რეალურად საკუთარი თავის გადარჩენაზე ორიენტირებული ორი წელი იყო მე ასე ვიტყოდი. იმპორტ დამოკიდებულება ინდუსტრიისა და ამ კონკრეტული სექტორისა. აქვს თუ არა საქართველოს საშუალება ამ ნაწილში არ მიყვარს, მაგრამ ალბათ პოტენციალი ყველაზე ადეკვატური განსაზღვრება არა შეიძლება ვთქვათ, რომ რეალურად მოახდინოს იმის წარმოება, რაც საჭირო არის ინფრასტრუქტურული კომპანიების გამართული მუშაობისთვის და არ იყოს დამოკიდებული ამგვარად ოდ გარებაზებს. მგონი რომ ჩვენი ზომის ქვეყანას ეს გაუჭირდება. ჩვენთან არის თქვა არბატორის წარმოება, რომელიც აეწყო და საკმაოდ წარმატებულია, არის ცემენტის წარმოება,
ასვალსაც ბუნებრივი ადგილზე ვაწარმოებთ, მაგრამ ის მასალა, რაც საჭიროა, თქვათ, ბიტუმი არის, სოდესაც აწარმოებლად ეს იწარმოება ნავთობის ქვეყნებში, მის ჩანაცვლება სხვა რამით შეუძლებელია. იგივე, როგორც საფერკეთებელ მასალებზე თუ საფასადო მასალებზე მივდივართ, ასეთი წარმოების აწყობა იმდენად კაპიტალთან კაპიტალტევად, იმდენად კაპიტალტევადია და ჩვენი ბაზარი იმდენად პატარაა, რომ კონკურენცი თუნდაც საფასო პოლიტიკის, საფასო თვალსაზრისით კონკურენციის გაწევა მე ნორმალურ ვითარებაში უცხოური კომპანიებისთვის იქნება ძალიან რთული. აქეთა გამომდინარე მე მეეჭვება, რომ რაღაც მნიშვნელოვანი ინვესტიციებს ადგილობრივი მსგავსი წარმოების განვითარებაში ჰქონდეს. თუმცა აი მაგ კუთხით შეიძლება პანდემია, ვიფიქროთ, რომ შეიძლება დადებითი ეფექტი ჰქონდეს, იმიტომ რომ ჩინეთიდან ტრანსპორტირება იმდენად გაიზარდა, იმდენად გაძვირდა, ევროპული პროდუქციაზე ფასება იმდენად მოიმატა, რომ დღეის მდგომარეობა და დღევანდელი გადმოსახედა თუ ეს სიტუაცია შედარჩუნდა საერთაშორისო ბაზარზე, მაშინ შეიძლება გარკვეული წარმოებების განვითარება უკვე აზრი ჰქონდეს და რა ვიცი რა. ალბათ შესაბამისი ინვესტორები და შესაბამისი ბიზნესმენები ამაზე დაფიქრდებიან. იმ დადგენილებში და კონკრეტულად სხვადასხვა ინდექსაციის თუ რეკალკულაციიდან გამომდინარე, რაც თქვენ ახსენეთ ხელისუფლებასთან მიმართებაში, პლატფორმებს, ბიზნეს ასოციაციის სხვა გაერთიანებების რა ნაწილში ფიქრობთ კიდევ რომ საჭიროა ხელისუფლების სექტორალური მხარდაჭერა ინდუსტრიის კუთხით? მე ვფიქრობ, რომ იმ ეტაპზე ეს უფრო გამამხნევებელი დადგენილება იყო, რომელმაც ჩვენ ასე ვთქვათ, გვითხრა მეწარმე ბიზნესმენებს ამ სექტორში დაკავებულებს, რომ სახელმწიფო ხარში გვედგა. სახელმწიფო უფრო დიდი სურათი, დიდი სურათი უნდა დაინახოს და იქიდან გამომდინარე უნდა მიიღოს, მე ვფიქრობ, გადაწყვეტილებები. რაც გულისხმობ, რომ რაღაც ერთი წლის ბიუჯეტის ჭრილში ეკონომიკის გაკეთება არ არის სწორი გზა. სწორი გზა არის ისო ქართული კომპანიები ხელი შეუწყოს თუნდაც რაღაც ეტაპზე ბიუჯეტის გადახარჯვის ხარჯზე, მაგრამ ამავე დროს ეს იქნება პოტენციურად ინვესტირებული ფული იმაში, რომ ქართული კომპანიები გამსხვილდნენ, გაძლიერდნენ როგორც ტექნოლოგიურად, ისე შრომითი რესურსების თვალსაზრისით, რომ ზეგ-ბაზე რაღაც მოკლევადიან პერსპექტივაში კონკურენტუნარიანები იყვნენ და რეგიონში მაინც შეძლონ გასვლა. 2021 იყო ტიპიურად განსხვავებული კომუნიკაციის წელი NCC-სთვის, გიგი ქელბაქიანისთვის, რომელიც ეს სახელით საუბრობდა. აქ იყო საუბარი აქცენტირებაზე უფრო საზოგადოების, კონკრეტულად ადამიანების ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების შესახებ. რატო აქცენტირებდით ამ მიმართულებით უფრო მეტად და ზოგადად ეს რა მიმართულებაა კომპანიის ხედვაში? ეს პრინციპში ჩვენი კორპორატიული კულტურისთვის ამის სიახლე არ იყო, უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ 2021 წელს ახალ, ასე ვთქვათ, ცოტა გავაქტიურდით მედიასთან ურთიერთობის თვალსაზრისით, გამოყავით ეს როგორც ძირითადი ქვაკუთხედი ის, რაზეც დგას კომპანიის ღირებულებები. გულისხმობ ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას. როდესაც რაღაცას აშენებ, ჩვენ არ ვაშენებთ ხიდს იმისთვის, რომ იყოს არსებობდეს ხიდი, ხო? ეს ხიდი რაღაც ემსახურება იმას, რომ ა პუნქტი და ბ პუნქტი ვიღაცა მივიდეს და რატო? იმიტომ რომ მას გაუმარტივდეს, გაუადვილდეს, უკეთესი, უფრო ადვილი გახდეს იმისთვის ცხოვრება, თორე სიტყვაზე თუ არ იქნება რომელიღაცა გვირაბი, თქვა სერპანტინით მოული და მაინც ახვალ ხო იმ პუნქტში. ჩვენთვის ეს ღირებულება დიდი ხანია ჩამოყალიბდა, ჩვენ ტენდერის მოგება ჩვენს არ ნიშნავს, რომ ეს ავიღეთ ტენდერი და ეგრევე მექანიკურად გავაკეთეთ. ჩვენ ამას ვუჯდებით შიგნით. და ფიქრობთ, როგორი შეიძლება ეს პროექტი იყოს უკეთესი, რომ უკეთესი ეფექტი ქონდეს მოსახლეობისთვის, დამკვეთისთვის და რა თქმა უნდა საკუთარ ჩვენთვის, იმ თვალსაზრისით, რომ ვერა ეს გარკვეულწილად ყოველფილებას განიჭებს. ეს ხო ვიღაცისთვის შეიძლება არაფერი არ არის, მაგრამ ჩვენთვის ეს ძალიან დიდი შედეგია რა, როდესაც რაღაცა როცა ვიძახით, რომ ქალაქ ციმწვანე აკლია 84-ის გადაარჩენ, იგივენაირად როდესაც რაღაც ბეტონის მახინის მაგივრად შეგვიძლია აშენო რაღაცა ლამაზი, რომელიც ესთეტიური იქნება, ანუ როდესაც რაღაცა სტანდარტული, ასე ვთქვათ, სკეიტპარკის მაგივრად ააშენო, რაღაც პროექტის შეცდომის ცვლილებები მოითხოვო, იბრძოლო ამისთვის და გააკეთო ვერ ისეთ სკეიტპარკი, როგორც ეხა დედაენაში გვაქვს, რომელიც ევროპის სტანდარტის არის და რომელსაც, ნუ რომც წაიქცე ეხა თუ მართლა ვედმა არ გაგწირა, წესით უნდა გადარჩე რა და კისერს არ მოიტეხა, მომდი ასე დავარქვათ რა, და რომ კითხო იგივე იმ სკეიტერებს, გეტყვიან რომ ნუ ბედნიერები არიან რა, იმიტომ რომ დღეს საქართველოში არის ის სკეიტპარკი, რომელსაც ვერ იფიქრებთ. ეს არ არის შედეგი. შედეგი უნდა იყოს, ნებისმიერი ამქმედების შედეგი უნდა იყოს, რომ უნდა გაუმჯობესდეს ვიღაცა კონკრეტული ადამიანის ან რაღაც კონკრეტული სოციუმის ცხოვრების ხარისხი. იმისთვის ეს უნდა იყოს უფრო კომფორტული, უფრო მისაღები და პლუს მაგას არის შემთხვევები, როდესაც ვახერხებთ, რომ ლაიფსტაილი შევცვალოთ რა. დედაენა მაგალითად ლაიფსტაილი შეცვალოთ.
რაღაც დეტალები ვიცი თვითონ NCC-სთან დაკავშირებითაც. მაგრამ ვიდრე კომპანიაზე გადავალ, თვითონ მისი გეგმები მაინტერესებს 2022-ში, რას უყურებს ეს ყველაფერი, რამდენად ექვემდებარება პროგნოზირებას და დაგეგმას. რატომაც NCC-ს როგორც სახელსაც ვემშვიდობებით, ამაზე მოგვიანებ, ჯერ მაინტერესებს თვითონ ვისაუბროთ გეგმებზე. ხო, ну გეგმები მრავალმხრივია, მე ასე ვიტყოდი, უფრო სწორად იქნა გამომდინარე, რომ ადვილი არ არის პროგნოზის გაკეთება ორი უახლოეს წლების, არ ვიცი პანდემია როგორ წავა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ბევრ სხვადასხვა ვერსიას ვამუშავებ ჩიგეთ კომპანიაში, საიტკენ მივდივართ. ერთი ალბათ თვითონ კომპანია სტრუქტურულად შეიცვლება და ის გაკეთება ან ჰოლდინგი ან ჯგუფი კომპანიების, რომელიც უფრო ფოკუსირებული იქნება სხვადასხვა მიმართულებებზე. აგრეთვე ვინაიდან როგორც შეიძლება არც იყოს ხოლმე ინფრასტრუქტურული ნუ პირველი არის რომ ეს ინფრასტრუქტურული თვასა შენებლობაზე ორიენტირებული კომპანიები თვითონ ჩაიშლება სავარაუდოდ ამ შემთხვევაში ასე ხედავთ და იქიდან გამომდინარე რომ ვიძახით რომ ჩვენი ღირებულება არის ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება რაც კი აი ამ ღირებულების ქოლგის ქვეშ ვფიქრობთ რომ კიდევ რაღაცა გარკვეული თუ რა თქმა უნდა ეკონომიკა გაგვიშვა, რაღაც ახალი მიმართულებები დავამატოთ, რომელიც სრულიად არ იქნება. კავშირი საერთოდ შეიძლება არ იყოს, შეიძლება არ იქნება სავარაუდოდ შეიძლება. სახელთან დაკავშირებით რა და NCC-ის რებრენდინგია? ხო, ვაღოთ, მე ასე ვიტყვი, რომ ეს არ არის რებრენდინგი რებრენდინგისთვის, რა NCC-ის სახელი რო არ მოგატყოთ თავიდანვე არ მომწონდა და ვარქვით, მაგრამ რაღაც მასში მასე გამოვიდა და მაგრამ ვერც ერთხელ ეს სრულება ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ არ გვინდოდა რომ ეს უბრალოდ სახელის სრულება ყოფილიყო, ანუ რაღაც ფილოსოფიაში უნდა ჩამშდარიყო და დღეს მე მგონი რომ თუნდაც იგივე ამ პანდემიამ ამ ახალმა ცხოვრების წესმა მოიტანა ის რომ იმდენად დინამიური გახდა ცხოვრება, იმდენად დინამიური გახდა გადაწყვეტილებები, იმდენად მუდმივ დინამიურ აზროვნებას ფიქრს და გადაწყვეტილებებს ითხოვს რომ აი რაღაც აი ამ ჩონჩხზე აწყობილი ხედვით უკვე მოვიდა რაღაც ახალი სახელი რა, რომელზეც ვამბო არ ვამბობთ დღეს. დღეს ავარაუდოთ არ ვიტყვით, რა თქმა უნდა ვიტყვით ფორბსში და ეს არ იქნება უბრალოდ რაღაც კომპანია, რომელიც აგებს ასფალტს, არის კომპანია, რომელიც აშენებს ხიდს და ორივე ძალიან კარგად ვაკეთებთ, მაგრამ ეს არ იქნება ეს core construction company. პრინციპში მეც არა ვარ მშენებელი პროფესიით, მენეჯერი ვარ, ეკონომისტი ვარ, მაგრამ მშენებლობა ასე ვთქვათ ჩემი საკმაოდ წარმატებული ბიზნესი. ჰობათ ჰობიდან დაწყებული ის არის, რა ქვია. ყველა ერთ ჰობის უსულოდ როგორც სენსი აშენა გიგი ქელბაქიანი, მადლობა მას მომზადებისთვის და წარმატებული 2022. თქვენც ასევე დიდი მადლობა მოწვევისთვის. ლისი დეველოპმენტმა TBC კაპიტალისა და გალტენ ტაგარტის დახმარებით ამ კვირაში $12 მილიონი ობლიგაციების ემისია განახორციელა, ეს უკვე მეორედ ხდება საინვესტიციო კომპანიებთან ერთად. პირველად 2018 წელს იყო, ეს ყოჩაღი ბიჭი მყავს, ჩემი ნოდარადეიშვილი და მისი გუნდი ცხადია საინვესტიციო ბანკებთან ერთად. ობლიგაციების ფიქსირებული საპროცენტო განაკვეთი 6.5%-ია, რაც ადგილობრივ ბაზარზე არა ფინანსურ სექტორში აქამდე დაფიქსირებული კუპონის ყველაზე დაბალი განაკვეთია დოლარში. ობლიგაციების დაფარვის თარიღი 2024 წლის 17 დეკემბერია და კომპანიამ სკოუპის საკრედიტო რეიტინგით 2018 წელს მიიღო B+ სტაბილური დონით განესაზღვრა და ლისი დეველოპმენტი დღემდე ერთადერთი დეველოპერული კომპანიაა, რომელიც საერთაშორისო საკრედიტო რეიტინგს ფლობს. გახსოვთ ყველას და იმედია იცით, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, უსაფრთხოების სისტემა და მაცხოვრებლების საჭიროებებზე სრულად მორგებული ინფრასტრუქტურა და ეს კიდე არასრული ჩამონათვალია იმ ელემენტებისა, რაც მაცხოვრებლებს მწვანე ქალაქში ხვდება. ლისი დეველოპმენტი საქართველოს უძრავი ქონების ბაზარზე უკვე 10 წელია ლიდერობს და გამოირჩევა თავისი მწვანე და ინოვაციური მიდგომებით. მწვანე ქალაქი ლისე კომპანიის პირველი მასშტაბური პროექტია, რომელიც თბილისის ყველაზე დიდ რეკრეაციულ ზონასთან, ლისის ტბასთან არის გაშენებული. დღეისათვის მწვანე ქალაქი სამ საცხოვრებელ უბანსა და ვილების უბანს მოიცავს, რომელიც გაშლილია 65 ჰექტრამდე ტერიტორიაზე. ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს ხვდებათ ეკოლოგიურად სუფთა გარემო, უსაფრთხოების სისტემა და მაცხოვრებლების საჭიროებებზე სრულად მორგებული ინფრასტრუქტურა. მწვანე ქალაქი ლისე გაშენებულია დაბალი სიმჭიდროვით. ერთულ მოსახლეზე საშუალოდ 150 კვადრატული მეტრი ფართობის საერთო სივრცეა, რაც გულისხმობს არსებულ პარკებს, სკვერებს,
წონე ზონებს, აუზის ტერიტორიას, საბავშვო სათამაშო სივრცეებს და დამატებით ინფრასტრუქტურას. ყველა ქუჩა ერთმანეთისაგან იზოლირებულია. თითოეულ საცხოვრებელ ბლოკში ორი სადარბაზოა და 10 ოჯახამდე ცხოვრობს. სართული კი მხოლოდ ორი მობინადრისთვისაა გათვალისწინებული. ყველა ბინაზე გათვლილია ღია ან დახურული პარკინგი. როცა დაიწყო წვანა ქალაქი ლისის დაგეგმარება, დამკვეთთან ერთად ავირჩიეთ ესეთი პრინციპი, რომ იყოს დაბალი სიმჭიდროვის განაშენიანება. რაც გულისხმობს ცოტა მოსახლეს კვადრატულ მეტრზე თუ გექტარზე და გარდა ამისა დიდი რაოდენობით ბაღებს. ანუ დაბალი სიმჭიდროვე კიდევ ნიშნავს გარდა იმისა, რომ ნაკლებად აწუხებენ ერთმანეთს მეზობლები, ეს ნიშნავს, რომ ეზოს ტერიტორია თითოეულ მოსახლეზე მეტია, ვიდრე ჩვეულებრივ პირობებში და ეს რა თქმა უნდა კარგია. იგივე ბაღსაც შეეხება ეს, ავტოსადგომსაც და საერთოდ თავისუფალ სივრცეებს. განაშენიანების პრინციპი გარდა დაბალი სიმჭიდროვისა იყო კიდევ არც ერთ სახლს ზედანიშნულზე მდებარე სახლისთვის არ დაეფარა ხედები. ჯანსაღი ეკოლოგიის შესაქმნელად დიდი ყურადღება ეთმობა გამწვანებას. სწორედ ამიტომ ტერიტორიის მხოლოდ 20%-ზეა განლაგებული შენობები, ხოლო დანარჩენი 80% გამწვანებასა და დამატებით ინფრასტრუქტურას ეთმობა. მწვანე ქალაქში ჯამში 7 პარკია. ტერიტორიის კომერციული ფართის და დახურული პარკინგის სახურავის კი კომპლექსის ერთ-ერთ ყველაზე დიდ პარკად მოეწყო. მთლიანობაში 40,000-ზე მეტი ხე და ენერგია დარგული. მათ შორის ისეთი იშვიათი ჯიშები, როგორებიცაა მელია აზადერახი, ევროპული მუხები, რომაული ფიჭვი, ფოტინიები, რობინიები და სხვა. ტერიტორიას 100-მდე დასაქმებული მებაღე და სერვის მენეჯერთა გუნდი ყოველდღიურად უვლის. თანამედროვე საერიგაციო სისტემები უზრუნველყოფს ტერიტორიის მორწყვას წვიმის წყლით. ეს ყველაფერი ერთ სულ მოსახლეზე 70 კვადრატული მეტრის გამწვანებას მოიაზრებს, რაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მინიმალურ სტანდარტს 7.7-ჯერ აღემატება, ხოლო იდეალურ სტანდარტს 1.4-ჯერ. ამგვარ პრინციპზე დაფუძნებული ჯანსაღი გარემო და ადგმდებარეობა ქმნის სუფთა ჰაერს, რომელიც ქალაქის ცენტრთან შედარებით ტემპერატურის დაახლოებით 3-4 გრადუსიან სხვაობას იძლევა. მწვანე ქალაქი ლისზე დავიწყეთ 2010 წელს. განაშენიანების პრინციპი იყო ასეთი, რომ რამდენიმე შენობას, რამდენიმე კორპუსს უნდა შეექმნა შიდა ეზო, სადაც განვითარდებოდა სკვერი. ერთ-ერთი ძირითადი ხაზი, რაც არის ჩვენი პროექტის მნიშვნელოვანი, ეს არის დაბალი სიმჭიდროვე, მცენარების ჩარგვით, ხეები, ბუჩქები, ბალახის საფარი, რომელიც იკრიჭება, გამუდმებით ირწყვება. შეიცვალა მიკროკლიმატი. ჰაერის ტემპერატურა არის შემცირებული, ტენიანობა არის გაზრდილი და ადამიანებისთვის ჯანმრთელობის საწინდარია ეს ყველაფერი, რაც აქ ხდება ლისზე. მწვანე ქალაქი გამოირჩევა ინოვაციური და მწვანე ტექნოლოგიების გამოყენებით. ტერიტორიაზე დამონტაჟებულია ტრანსპორტის ელექტროდამტენები, ხოლო მაცხოვრებლებისა და სტუმრების შიდა გადაადგილებას უზრუნველყოფს ელექტროავტობუსი. პროექტის არქიტექტურაზე მუშაობენ წამყვანი ქართველი და საერთაშორისო არქიტექტორები. სამშენებლო ხარისხი გამოიხატება ეკოლოგიურად სუფთა, ენერგოეფექტური მასალების გამოყენებაში, რომლებიც ჯანსაღი გარემოს გარდა უზრუნველყოფენ კომუნალური გადასახადების საშუალოდ 30%-ით დაზოგვას. საცხოვრებლების და შინაური ცხოველების უსაფრთხოებისთვის ხდება ტერიტორიის სისტემური დეზინფექცია და ყოველკვირეული შეწამვლა. სადარბაზოები კი დღეში ორჯერ სუფთავდება. საცხოვრებელი უბნის ყველა ქუჩა აღჭურვილია დაცვის ჯიხურითა და შლაგბაუმით, ხოლო ქალაქში დაცვის თანამშრომლები მუდმივად პატრულირებენ. მწვანე ქალაქი ლისზე და მისი მიმდებარე ტერიტორია მოიცავს დასასვენებელ სივრცეებს, საბავშვო ბაღს, საფეხბურთო მოედანს, გოგირდის საბანოს, სარბენ და ველობილიკებს და ასევე ქალაქის ყველაზე პრესტიჟულ სკოლებსა და აკადემიებს. ლისი დეველოპმენტის მიზანია არა მხოლოდ თანამედროვე სტილის და საერთაშორისო სტანდარტების დამკვიდრება, არამედ ეკოლოგიურად სუფთა გარემოს უზრუნველყოფა, სადაც ყველა პირობა იმისთვის, რომ თავი ყოველდღე განსაკუთრებულად და უსაფრთხოდ იგრძნო. გარემო, რომელიც ზრუნავს შენზე. მწვანე ქალაქი ლისზე. Forbes კვირის 2021 წლის ბოლო გადაცემის ინდუსტრიული მიმოხილვა სპირტიანი სასმელების სექტორზეა. სხვანაირად ახლა როგორ მოილხენდა ლიკა გურაბანიძე, სპირტიანი სასმელების მიმოხილვა გააკეთა, საახალწლოდ ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი და გაყიდვადით. სანამ კომპანიები 2021 წლის ანგარიშგებებს გამოაქვეყნებენ, მანამ მოდი 2020-ის მაჩვენებლები შევაჯეროთ. ასევე იმ პრობლემების შესახებ გავიგებთ, რაც პანდემიურ მეორე წელს კლავ გამოწვევად რჩება. ნახოთ ლიკა გურაბანიძის ინდუსტრიული მიმოხილვა. სპირტიანი სასმელების ბაზარი საქართველოში ამ დრომდე დინამიურად ვითარდებოდა. 2020 წელმა მას დიდი დარტყმა მიაყენა და მაშინ ძველნიშნულზე დაბრუნებას ადგილობრივი მწარმოებლები თუ იმპორტიორები არ ვარაუდობდნენ. თუმცა 2021 წლის ბოლოს ვითარება შეცვლილია, კომპანიებმა კრიზისის დაძლევა დაიწყეს.
Sanam 2021 წელზე ვისაუბრებთ, გეტყვით რომ 2020 წელს სპირტიანი სასმელების ადგილობრივი თუ იმპორტიორი კომპანიების მიერ გასაჯაროვებული შემოსავლები ლარში ასე გამოიყურება. Сараჯიშვილი 40 მილიონი ლარი, ჯიდი ალკო 33 მილიონი ლარი, ალკორიუმი 23 მილიონი ლარი, სმაგლერსი 6 მილიონი ლარი. დაუც Сараჯიშვილი არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია თუნდაც ერთ ადამიანს თუ ის მოინდომებს გარემოს, საზოგადოების და სამყაროს შეცვლა. Сараჯიშვილი, რომელსაც გასულ წელს ყველაზე მაღალი შემოსავალი ჰქონდა 1883 წელს დაფუძნდა და რამდენიმე საუკუნოვან ისტორიას ითვლის, რომელმაც სახელი საქართველოს 35 ქვეყანაში გაუთქვა. რთული 2020 წლის შემდეგ 2021 წელს სხვადასხვა მარკეტინგული კამპანიებით ბაზრებზე ძველი პოზიციების დაბრუნება დაიწყეს, რადგან ადგილობრივ თუ საექსპორტო ბაზრებზე გაყიდვების დადებით დინამიკას 2019 წელთან შედარებითაც კი ამჩნევენ. წინასწარი პროგნოზების გაკეთებისგან თავს იკავებენ, რადგან ამის შოლებას ბაზრების არასტაბილურობის განცდა არაძლევთ. 2013 წელთან მიმართებაში საკმაოდ კარგად დაუბურეთ მიმდინარე წელი, დაუბურავთ რამოდენიმე წელში, როგორც ადგილობრივ ბაზარზე, ასევე საერთაშორისო ბაზრის მიმართულებით. ადგილობრივ ბაზარზე დაახლოებით 35%-იანი ზრდა ჰქონდა 2013 წელთან მიმართებაში და ასევე დაახლოებით 8%-იანი ზრდა ჰქონდა საექსპორტო მიმართულებით. ფული ეკონომიური მდგომარეობა სხვადასხვა ქვეყანაში ადამიანის პირველობის უნარიანობაზე აისახება. ჯიმ შერი 2017 წელს დაფუძნებული პირველი ქართული ვისკის ბრენდია. მის დამფუძნებელ სურს, რომ 10 წლის შემდეგ ბრენდი მსოფლიო ბაზრებზე შესამჩნევი გახდეს. ჯიმ შერი აქამდე ექსპორტზე 7 ქვეყანაში გადიოდა და ახლა ამერიკის და ევროპის ბაზარიც აითვისა. ამერიკის ბაზარზე საკმაოდ რთულია შესვლა. მით უმეტეს ვისკით შეიძლება ითქვას, რომ არარეალურია, მაგრამ ჩვენ შევძელით და შევედით და ვიწყებთ, ანუ ამერიკის ბაზარზეც აქტიურად მოღვაწეობას გვაინტერესებს ეს ბაზარი ძალიან და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ვისკი თავის ადგილს დაიკავებს ამერიკულ ბაზარზე. გაყიდვების ნაწილსაც შეეხება, გაყიდვებში გვაქვს რა თქმა უნდა ზრდა, მაგრამ ეს არ არის დიდი მოცულობები. დღესდღეობით ვისკის ბიზნესი ჩემთვის არ არის როგორც ანუ ბიზნესი, რომელიც დღეს მომგებიანი არა, ეს არის მომავალს ისტორია იქნება. რაც შეეხება იმპორტიორ კომპანიებს, ჯიდი ალკო ქვეყანაში 15 წელია უმსხვილესი პრემიალური ალკოჰოლის იმპორტიორია. კომპანიისთვის 2021 წელი უკეთესია, რაც ჰორეკა სექტორის ამოძრავებით და ტურისტების შემოსვლით აიხსნება. 2019 წლიდან ახალ ტენდენციასაც ამჩნევენ, რაც მომხმარებლების ფერად სპირტიან სასმელებზე გადასვლას და შედეგად მოთხოვნის ამ სეგმენტზე ზრდას გულისხმობს. ტურიზმის განვითარება იმცამს ეთყობა, იმიტომ რომ პროდუქციის მიქსი იცვლება. ტურისტების მოხმარების წესი უკვე სხვა არის. ადგილობრივი ტურიზმი სხვა არის, უცხოური ტურიზმი სხვა არის. მისთვის ნაცნობი არის ის პრემიუმი, რაც ჩვენი. შესაბამისად უფრო პრემიალური პროდუქტი იქნება და შესაბამისად მოგებაც და შემოსავალი ჩვენი კომპანიის უფრო მაღალი არის. ანუ მიქსი არის უფრო დადებითი, როდესაც ტურიზმი იზრდება და არა ასე პირდაპირ დამოკიდებულებაში არა, უფრო გეომეტრიული პროგრესიით იზრდება შემოსავალი ბაზარში. ალკორი თელ გრუპი, რომელიც 2017 წელს დაფუძნდა და ალკორიუმის და ვისკის სახლის მაღაზიათა ქსელებს აერთიანებს, ასევე იმპორტიორია. ამბობენ, რომ შემოსავლების მაჩვენებლით 2019 წელსაც გადააჭარბეს. ფასების ზრდა კომპანიის ბრუნვის ზრდაზეც აისახა, თუმცა ეს მომხმარებლებს არ ტყავს, რაც კომპანიისთვის სხვა სახის სირთულეა. განმარტავენ, რომ ქვეყნის გახსნა და მაღაზიების დახურვის გარეშე ოპერირება შემოსავლების დადებით დინამიკაზე მოქმედებს. 2021 წელი შემიძლია ვთქვა, რომ კარგი წელი იყო, მაინც ამ ყველაფერის სირთულის მიუხედავად, რაც ჰქონდა. ნუ ზრდა გვაქვს როგორც თანხობრივ კომპონენტში, ისე მოცულობაში, ჩვენ მოცულობაში ვითვლით ასევე ჩვენ ბიზნესს, ახან ალკოჰოლის სასმელებთან ვართ დაკავშირებული. გვაქვს მნიშვნელოვანი ზრდა, სადღაც 50%-ს გადავაჭერებთ წინა წელთან შედარებით და 2019-ის მონაცემთან შედარებითაც თითქმის ანალოგიური ზრდა გვაქვს. ნუ ეს რამდენიმე ფაქტორით არის გამოწვეული, მარტო პოზიტიური ფაქტორებით არ არის. ფასის ინფლაცია მოხდა ჩვენს ინდუსტრიაშიც, როგორც ყველა დანარჩენ ინდუსტრიაში ამ ბოლო წლის განმავლობაში, სადღაც 15%-ამდე, ყველა ადგილობრივმა დიდმა დისტრიბუტორმა ფასი გაზარდა.
ახალი წელი ახლოვდება, რაც სპირტიანი სასმელების ბაზრის სექტორისთვის ყველაზე მომგებიანი პერიოდია. გაყიდვების და შედეგად მიღებული შემოსავლების ზრდას ვარაუდობენ. 2022 წლის პროგნოზების გაკეთება ამ ეტაპზე წინასწარ უჭირთ, თუმცა ზოგადი შეფასებით ის გასულ ორ წელზე უკეთესი იქნება. საქართველოში პირველად ღვინის ქვის სამკაულის წარმოება დაიწყეს. სამკაულების ვისთვისაც უცნობია ღვინის ქვა, ის კალიუმის მარილია, იგივე ტარტრატი, რომელსაც ღვინო ტემპერატურული შოკის შედეგად იკეთებს. ეს ხდება დაახლოებით იანვარ-თებერვალში, როდესაც ტემპერატურა -4 გრადუსამდე ეცემა. კალიუმის მარილი, ანუ იგივე ღვინის ქვა, იმ ჭურჭელში მაგრდება, სადაც ღვინოა მოთავსებული და ზუსტად ისეთივე ფერს იღებს, რა ფერის და რა შეფერილობისაც არის თვითონ ღვინო. სწორედ აი ამ მასალისგან პანდემიის პერიოდში თამუნ აბულაძეს სამკაულის შექმნის იდეა გაუჩნდა და Wine Diamonds სწორედ ასე შეიქმნა. საქართველო რომ ღვინის სამშობლოა, ეს ახალი არ არის, მაგრამ შესაძლოა მალე მსოფლიო ბაზარზე საქართველოს პირველი ღვინის ქვის სამკაულის წარმოებელი ქვეყნის სტატუსი შეიძინოს. იქამდე სანამ პროფესიით ღვინისმცოდნე თამუნა აბულაძეს ეს იდეა გაუჩნდებოდა და ღვინის ქვისგან დამზადებული სამკაულების პირველი ოსტატი გახდებოდა, მსოფლიოში არ ვიცი, მაგრამ საქართველოში ნამდვილად არავის უფიქრია, რომ ტარტრატი, რომელსაც ღვინო ტემპერატურული შოკის შედეგად ქვევრშივე იკეთებს, სამკაულის მასალად ექცია. ღვინის სიყვარულის მიუხედავად თავდაპირველად ეს იდეა ოსტატისთვისაც დაუჯერებლად ჩერდა. შემდგომ გაბედა და იდეა სხვა მეღვინეებსაც გაუზიარა. არც მათ დაიჯერეს, მაგრამ აღმოჩნდა ერთი მეღვინე, რომელიც იდეის ავტორს პირველი ნედლეული, კახური მწვანე, რქაწითელი და საფერავის ქომისა. ასე დაიწყო Wine Diamond-ის ისტორია. Wine Diamond-იც პანდემიის დროს გაჩნდა, როდესაც ერთ-ერთმა მეღვინემ რაღაც შეკვეთა მომცა და რაღაც მთხოვა, რაც რეალურად შეუძლებელი იყო მართლა. და უბრალოდ ამასროლი უმას სიტყვებმა განაპირობა ის, რომ რაღაც ღვინის ქვისგან გაუკეთებ მეთქი, უბრალოდ თქვი და მე დავფიქრდი ამ ჩემ სიტყვებზე. და როდესაც ეს ხმამაღლა თქვი, ძალიან ფრთხილად რა თქმა უნდა, მაგრამ რამდენიმე მეღვინეს გავან და ყველა მითხრა, რომ შეუძლებელია, ხო იცი რა, ღვინის ქვისგან ვერ გააკეთებ. ღვინის ქვისგან შექმნილი სამკაულების ფერი ყურძნის ჯიშზეა დამოკიდებული. შექმნის პროცესი საკმაოდ რთული და ფაქიზია. აქ ყველაფერი ხელით კეთდება. ღვინის ქვა არის ძალიან სათუთი პროდუქტი თვითონ. არ უნდა დაკარგოს ფორმა, არ უნდა გაქრეს, არ უნდა დაიფშვნას ზედმეტად, უნდა ქონდეს თავის ბზინვარება, უნდა მიიღოს ის ფორმა რეალურად, რაც შენ გინდა აგრეთვე. ძალიან საიუველირო და რთული სამუშაოა, იმიტომ რომ ერთი არასწორი მოქმედება შეიძლება მთლიანი ბეჭედი თქვა გამიფუჭოს. ვერ ვიყენებ იარაღებს, ვერ ვიყენებ ინსტრუმენტებს. აქ ყველაფერი ხდება თითის ბალიში, მხოლოდ და მხოლოდ. ანუ სენსორიკით უნდა შევიგრძნო, სად უნდა გავჩერდე, იმიტომ რომ ღვინის ქვის ჩადების პროცესში თუ ძალიან მოხდა ზეწოლა, მაგ შემთხვევაში იმ ფორმას ან იმ ვიზუალს ვერ მივიღებ. Wine Diamonds-მა უკვე 300-მდე სამკაული შექმნა. ასორტიმენტს ყოველ კვირა ახალი დიზაინი ემატება. საბოლოოდ კი ბრენდის კოლექცია ყველა კუთხის ღვინის ქვისგან შექმნილ სამკაულს გაერთიანებს. ეს ყველაფერი არ არის. Wine Diamond-ის დამფუძნებელს მეორე ბრენდი, Emotion Wines-ი აქვს, რომლის კონცეფციაც არანაკლებ უნიკალურია. აქ წარმოებაში ისეთი პროდუქტებია, როგორიც არის ღვინის დეგუსტაციის ჩანთები, ქართული ყურძნის ანალოგით შექმნილი ბროშები და სხვა. სულ ბოლოს ჩემი ყველაზე მთავარი და საამაყო შარფი, რომელიც მინდა გაჩვენოთ, ეს არის მიკროსკოპში დანახული გაყინული ღვინის წვეთი. აი ასე გამოიყურება, მაგალითად ეს არის წითელი ღვინის საფუარი. აი ასე გამოიყურება მიკროსკოპში წითელი ღვინის საფუარი. და ამაზე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ საქართველოში პირველი ვარ, ვინც მსგავსი პრინტით შარფებს აწარმოებს. ბრენდი განვითარებას არ წყვეტს. მსოფლიო ბაზარმა Wine Diamond-ისა და Emotion Wines-ის სამკაულები უკვე გაიცნო. პირველი ქართული ღვინის ემოცია საფრანგეთში, ქალაქ კანში გაიცა. მაგრამ როგორც სამკაულების ოსტატი ამბობს, ეს საკმარისი არ არის. წინ დიდი გეგმებია. მაგრამ პირველი ღვინის ქვის სამკაული საქართველოში შეიქმნა, ძალიან მინდა, რომ მთელ მსოფლიოს გავაცნო საქართველო, როგორც პირველი ღვინის სამკაულის ქვეყანა და რომ ჩვენთან წარმოებს ღვინის ქვისგან დამზადებული სამკაული. მხოლოდ ჩვენთან, მხოლოდ საქართველოს. Wine Diamond-მა უკვე დაამტკიცა, რომ შეუძლებელი არაფერია. ახლა მთავარია მსოფლიომ გაიგოს, რომ პირველი ღვინის ქვისგან დამზადებული სამკაული აქ, საქართველოში შეიქმნა. ორ დღეში, 28 დეკემბერს, სასტუმრო შერატონ Grand Metechi Palace-ში საინვესტიციო კონფერენცია Invest Hub 2022-ა დაგეგმილი, რომლის მიზანიც გლობალური ბიზნესისა და საერთაშორისო ინვესტორებისთვის საინვესტიციო მიმზიდველი ქვეყნის
საქართველოს წარმოჩინება. გეგმის მიხედვით, რომელსაც ორგანიზებას Swift Lending უწევს, სტუმრებს საქართველო როგორც რეგიონალური ჰაბი, აი ამ სტატუსით უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა შეთავაზებული. გეგმაშია კონფერენციის ფარგლებში ინვესტორებსა და საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს შორის სხვადასხვა ურთიერთგაგების მემორანდუმის ხელმოწერა, რომლის მიზნებზე და ზოგადად სხვა შორის აი ამ კონფერენციის დეტალებზე საუბარი წინსწრებად Forbes Georgia-ს ოფისში გადავწყვიტეთ. ჩვენ მივყვებით ამ თემას და გვაინტერესებს ყველა ის განზრახულობა და სერიოზულობა, რაც Invest Hub 2022-ს ახლავს. Thank you for coming to our გმადლობთ, რომ მოხვედით ჩვენ სტუდიაში. დღეს ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე ვისაუბრეთ, რომელიც უახლოეს მომავალში ჩატარდება. მე მაინტერესებს რაღაც დეტალები პირადად თქვენგან და ნათიასგან. მოგვიყევით მეტი პირადად თქვენ შესახებაც და იმავდროულად Invest Hub 2022-ის შესახებ. ჯერ კიდევ 2021 წელში ვართ. თქვენ კი გარდა დატვირთული წლის ბოლოსი, მომავალი წლის საკმაოდ საინტერესო დღის წესრიგი შემოგვთავაზეთ. რა არის ამ კონფერენციის იდეა და მთავარი მიზანი? Invest Hub 2022 კონფერენცია. ჩვენი გეგმაა, რომ ეს იყოს ყოველწლიური კონფერენცია. ჩვენ დავიწყებთ 2022 წელს. ეს იქნება უზარმაზარი კონფერენცია. ღონისძიების მთავარი იდეა ნათელი მოფინოს იმ საოცარ და უნიკალურ საინვესტიციო შესაძლებლობებს, რომლებიც საქართველოს შეუძლია უცხოელ ინვესტორებს შესთავაზოს. ეს ღონისძიება გამართება პროფესიონალურ და კონსტრუქციულ ფორმატში. ბევრი ინვესტორი ეძებს საქართველოს საინვესტიციო გარემოზე ინფორმაციას ასეთ სტრუქტურირებულ და პროფესიონალურ ფორმატში. ღონისძიების მთავარი იდეა კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფორმაციას თავი მოუყაროს და ინვესტორებისთვის გააერთიანოს. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი ინვესტორი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან არის ძალიან დაინტერესებული საქართველოს, ჩვენ გაგვიჩნდა ამ კონფერენციის ჩატარების იდეა. რეალურად ამ კონფერენციას მილიონობით ნახვა ეკნება. სოციალურ ქსელებში ბევრი მიმდევარი გვყავს. ამ კონფერენციით ჩვენ მთელ მსოფლიოს გავგზავნით გზავნილს იმ შესახებ, თუ რისი შემოთავაზება შეუძლია საქართველოს. გეოგრაფიულად რამდენად მრავალფეროვანი იქნება და წარმომადგენლობითი კონფერენცია? რა წარმომავლობის არიან ინვესტორები, ვინც უკვე მოიწვიეთ, საიდან მოემგზავრებიან? მე ვიცი, რომ საუბარი არ არის მხოლოდ გალფის რეგიონზე ან არაბულ ქვეყნებში, ასევე საინტერესოა, როგორ გააღვივეთ მათში ინტერესი საქართველოს მიმართ. არის თუ არა ეს პირველი შემთხვევა, როცა ისინი საქართველოს ეცნობიან, თუ აქამდე ცოდნენ ჩვენი ქვეყნის შესახებ? ინვესტორები მოწვეული გვყავს მრავალი ქვეყნიდან, ევროპის ქვეყნებიდან, ჩინეთიდან, კანადიდან, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაბული ქვეყნებიდანაც. კონფერენციაზე ესეთი ინვესტორების მრავალფეროვნება იქნება, რომლებიც ნამდვილად დაინტერესებულნი არიან საქართველოს ეკონომიკის მრავალი სექტორით და იმ შესაძლებლობით, რომელსაც საქართველოს მთავრობა მათ სთავაზობს. ფაქტობრივად ზოგიერთი ინვესტორისთვის ახალი იქნება ქართულ ბაზარზე შემოსვლა. ეს ძალიან პერსპექტიულია, რადგან ისინი დიდი ხანი ამ შანსს ელოდებიან. ჩვენ ასევე გვყავს ინვესტორები, რომლებმაც უკვე განახორციელეს ინვესტიცია საქართველოში. ახლა ისინი გეგმავენ გაფართოებას და უფრო მეტ ინვესტირებას, რადგან ხედავენ და აფასებენ აქაურ ჯანსაღ ბიზნეს გარემოს. Healthy business environment and climate. ესე იგი ელოდებიან ახალ შესაძლებლობებს და შემოთავაზებს. 100% სწორედ ასეა. ისინი მოუთმენლად ელიან ამ შესაძლებლობას. ჩვენ შევქმენი საკმაოდ პროდუქტიული და საინტერესო დღის წესრიგი საერთაშორისო ინვესტორებისთვის. კონკრეტული ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევაც კი ჩავატარეთ. კონფერენციის წინასწარმა სამზადისმა ძალიან კონსტრუქციულად ჩაიარა, რაც გავლენას მოხდენს ღონისძიების ხარისხზე. ინვესტორები ასეთი დონის ღონისძიებაზე დასწრებას ნამდვილად დააფასებენ. ნათია, როგორ შეძლებს კონფერენცია რეალურად წაახალისოს გაცნოს მეტად? აი, მინდა ვისაუბროთ მეტი ფორმატზე, თვითონ შინაარსზე, დანიშნულებაზე ამ კონფერენციისა. ზოგადად ეს პირველი საინვესტიციო კონფერენცია Invest Hub 2022, ეს არის საერთაშორისო დონის კონფერენცია იქნება, რომელიც, ასე ვთქვათ, ხაზს გაუსმევს საქართველოს როლს ბიზნესის დეველოპერში, ასე ვთქვათ, ასევე ძალიან დიდ როლს ითამაშებს იგი გლობალური ბიზნესისა და საინვესტიციო აუდიტორიის წინაშე. კონფერენციაზე განხილული იქნება
საქართველოს ამჟამინდელი ეკონომიკური მდგომარეობის შესახებ, თუ რა სახის რესურსები შეიძლება ჩვენ გქონდეს, რა სახის რეფორმები შეიძლება რომ გავიაროთ, ასევე საქართველოში შესაძლო ესე ინვესტიციების, საინვესტიციო შესაძლებლობები ესე რომ ვთქვათ, დიახ. ალბათ კონკრეტულ პროექტებზეც იქნება ნათია. კი, კი, რა თქმა უნდა, ასევე მე მოგახსენოთ, რომ მოწეული ინვესტორების მხრიდან გაზიარებული იქნება იქ მათი გამოცდილება, ასე რომ ვთქვათ, მათი საუკეთესო პრაქტიკა გაწეული შრომისა, ასევე მათი მხრიდან უკვე დასრულებული кейსები, საქმეები და სხვათა შორის ამ დასრულებული кейსების მიხედვით უიმსჯელებთ მათ უკვე რამდენიმე მილიონი დოლარიანი ინვესტიცია განახორციელეს საქართველოს. დიახ, უკვე განახორციელეს. და ელოდებიან ახალ შესაძლებლობებს. კი ბატონო, რა თქმა უნდა, სწორედ ეს არის მთავარი, რომ ჩვენ უკვე ჩვენი სტატისტიკის მიხედვით და ჩვენი გამოკვლევების მიხედვით ვფიქრობთ, რომ დაახლოებით მოვიზიდავს 25-ზე მეტ ასე ვთქვათ, წამყვანი ნონის ინვესტორებს, რომლებიც უკვე დაინტერესებულები არიან საქართველოში, რომ თავიანთი საინვესტიციო ბიუჯეტი გაზარდონ უკვე. ვინ დაფარავს იმ საინფორმაციო ველს, რომელიც იქნება რეალურად წარდგენილი მოწეული ინვესტორებისთვის. კონფერენციაზე საქართველოს მთავრობის რამდენიმე წარმომადგენლები, მათ შორის მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, ასევე სამთავრობო უწყების სხვადასხვა წარმომადგენლები, ისინი ჩამოაყალიბებენ კონკრეტულ პროგრამებსა და პოლიტიკას თავიანთ პორტფელის სექტორებში და ისინი გააცნობენ უცხოელ ინვესტორებს საქართველოს, ასე ვთქვათ, ახალ შესაძლებლობებს და ისაუბრებენ პოლიტიკის კლიმატზე. ხედი, while talking about the conference. Nebo momentsi tkva rom konferentsiaze, rogorc platformaze saubrisas Invest Hub 2022-ze saubrisas am platformis funktsia natelia. Qavige isi mushaobs rogorc kseli, rogorc qaro, romots aramkhod unda moitanos, aramet imodrovlat miazodos sando informatsia potentsiuri sainvestitsio proektebis da shesazleblobebis shesakheb aris tu ara am konferentsiis ert-ertti mizani gaxtes ამ ინფორმაციის გავრცელების მუდმივი წყარო, ისი მეშვეობითაც მომავალ ინვესტორებს მუდმივად ექნებათ ინფორმაცია საქართველოში სანდო საინვესტიციო შესაძლებლობების და შეთავაზებების შესახებ. რაც თქვენ აღნიშნეთ, რეალურად არის ღონისძიების სპონსორის მთავარი გრძელვადიანი გეგმა. შექმნას ხედვა საქართველოში შემოსული უზარმაზარი ინვესტიციების შესახებ. მიმჯერა, რომ მთავარი მიზანია დავანახოთ სერიოზულ ინვესტორებს, რამდენად გასაოცარია ეს ქვეყანა და რა პოტენციალი აქვს საქართველოში ინვესტირებას. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველო უნიკალური ქვეყანაა და მას აქვს ბევრი უპირატესობა, რაც ბევრმა უნდა იცოდეს. როგორც კი ინვესტორები კარგად შეიცნობენ საქართველოს უნიკალურ უსაფრთხო ბიზნეს კლიმატს კორუფციის გარეშე, ისინი არ დააყოვნებენ ინვესტიციების განხორციელების დაწყებას, მეტიც ინანებენ, რომ ადრე არ დაიწყეს. Fede, while talking about organizatorებს და იმავდროულად მათზე საუბრისას, ვინც უკვე ჩადო საქართველოში ინვესტიციების სხვადასხვა მიმართულებით, სურს მეტი გავიგო თავად Swiftland-ის შესახებ, კომპანიის შესახებ, ამ შანსებზე მინდა ვისაუბრო, რატო უჭერს კომპანიამ მხარს ამ ხელა საინვესტიციო კაპიტალის მოზიდვა საქართველოში და თუ შეგიძლიათ მეტი ინფორმაცია მოგვაწოდოთ თავად კომპანიის შესახებ. Definitely Swiftland group აუცილებლად Swiftland group-ი არის კომპანიების გაერთიანება, რომელსაც აქვს კონკრეტული ხედვა. ხედვა დაიწყო ექსპერიმენტით. როდესაც Swiftland group-ი შემოვიდა ქართულ ბაზარზე, მათ დაინახეს რამხელა პოტენციალი აქვს საქართველოს. ახლა ისინი ფიქრობენ, თუ როგორ გააფართოვონ ეს წამოწყება და მოიზიდონ მეტი ინვესტორი იმ სერვისებსა და მოთხოვნებზე ინფორმაციის მიწოდებით, რაც დიდ ინვესტორებს საქართველოში ბიზნეს გარემოს შესახებ შესასწავლად ჭირდებათ. Swiftland-ს აქვს გამოცდილება ამ მხრივ. მათ აქვს ხედვა გაფართოვდნენ მთელ მსოფლიოში და მოიზიდონ უფრო სერიოზული ინვესტორები. ამისას გარკვეულწილად უკვე მიაღწიეს, თუმცა ისინი ყოველთვის ეძებენ გაფართოვების შესაძლებლობებს. იყო თუ არა წინასწარ უკვე გამორთქმული რაიმე ინტერესები რომელიმე სფეროს მიმართ, თუ უბრალოდ თელ საინვესტიციო პოტენციალს უნდა გაეცნო ქვეყნისა. ინვესტორების კატეგორია, რა თქმა უნდა, უკვე კონკრეტული კატეგორია, უკვე დაინტერესებულია კონკრეტული განხრით, ესე რომ ვთქვათ, რათა ინვესტიციები მოახდინონ
მოახდინოს საქართველოში. უკან რამდენიმე მათთან აუცილებლად გვაქვს უკვე შეთანხმება ამასთან დაკავშირებით, თუმცა ვინაიდან დაინახეს მათ მეტი შესაძლებლობა სვიფლენტში, რა თქმა უნდა, გადაწყვიტეს რომ აღარ გაჩერდნენ ამაზე და დაინახეს შესაძლებლობა რომ შეიძლება განვითარდეს სხვა კუთხიდან. შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ რომ აბსოლუტურად ყველა იმ ინვესტორისათვის რომელიც რაიმე კუთხით მაინც არიან დაინტერესებული საქართველოში ინვესტიციებისათვის, ყველა მათგანს უნდა გავაცნოთ აბსოლუტურად ყველა სახის შესაძლებლობა რომელიც ჩვენ მათ შეიძლება ასე რომ ვთქვათ მივცეთ. დიახ. შეგვიძლია თუ არა ვთქვათ რომ დღეს ეს რეგიდან გამომდინარე რაც კონფერენციას თან ახლავს მოიაზრება ორგანიზატორების მიერ, მათ შორის უკვე კონკრეტული მემორანდუმების, წინასწარი შეთანხმებების, სხვადასხვა განზრახულობების დაფიქსირება. კონფერენცია ჩვენ ძირითადად ასე იგეგმება, რომ ეს Invest Hub 2020-ის ჯგუფის უცხოელი ინვესტორებსა და საქართველოს, ესე რომ ვთქვათ, სამინისტროს ურთიერთობებს შორის ჩამოყვე რეფერენდუმი მემორანდუმი უფროსწორად დაიწეროს და ეს არის ერთგვარი თანხმობა იმათ შორის, რომ ისინი უერთდებიან ერთ აზრს, ასე რომ ვთქვათ, და ისინი წინასწარ განსაზღვრავენ რაღაც კონკრეტულ ერთ დასკვნამდე მიდიან. შესაბამისად ეს მემორანდუმი იქნება ამის მტკიცებულება დოკუმენტი და ეს სწორედ იქნება ასე ვთქვათ კულმინაცია ასევე ჩვენი კონფერენციის. თუმცა მოგახსენებთ რომ არ მხოლოდ საქართველოს სამინისტროებთან, არამედ ჩვენი უცხოელი ინვესტორები ასევე მემორანდუმს გააფორმებენ საქართველოს სხვადასხვა საქველმოქმედო ორგანიზაციებთან. We just followed about ჩვენ ვიცით მემორანდუმის შესახებ, რომელსაც გეგმავთ ხელი მოეწეროს კონფერენციის დასრულებისთანავე, თუმცა მაინტერესებს კონკრეტულად თქვენი პირადი მოვლენები რა არის, რა უნდა იყოს ამ კონფერენციის საბოლოო შედეგი. Coming out from the conference, Fede, please. As a business expert, I have seen the growth. როგორც ბიზნეს ექსპერტი, ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მე ვაკვირდები ქართული ეკონომიკის ზრდას, განსაკუთრებით უძრავი ქონების მიმართულებით. საუბარი მაქვს პანდემიამდელ პერიოდზე. ფიქრობ, არის ძალიან დიდი გამოწვევა პანდემიის დასაძლევად და ეს არის მთავარი გამოწვევა, რომელიც საქართველოს აქვს. უძრავი ქონების ბაზარს აქვს ძალიან პერსპექტიული სტაბილურობა და უსაფრთხო ინვესტიციის განხორციელების შანსი. ყველა შეუძლია ასეთ ინდუსტრიაში ინვესტირდეს, თუნდაც პანდემიის დროს. რეალურად ახლა კიდე უკეთესი პერიოდია ვიდრე ადრე, რადგან ეს ძალიან უსაფრთხო ინვესტიციაა. ბევრი ინვესტორი ეძებს საერთაშორისო ბიზნეს შესაძლებლობებს. არ სურთ მხოლოდ თავიანთ ქვეყნებზე დაყრდნობა, მათ სურთ გაფართოება სხვა ქვეყნებში, სადაც არის რეალური შესაძლებლობები. ბიზნეს ინდუსტრიაში მრავალი წლის მუშაობის შემდეგ ვთვლი, რომ ეს კონფერენცია საოცარ გავლენას მოხდა საქართველოს ეკონომიკაზე. რა თქმა უნდა, ბევრი ინვესტორი იქნება წახალისებული, რომ მალე დაიწყოს ინვესტირება, შესაძლოა კონფერენციის მიმდინარეობის დროსაც კი. ჩემი პირადი მოლოდინებიდან გამომდინარე მიმაჩნია, რომ თავად ქვეყანა საქართველო იმსახურებს ასეთ კონფერენციას, რათა წარმოჩინდეს, თუ რამდენად საოცარი და უნიკალურია იგი. მე შევხვდი უამრავ მაღალ ჩინოსანს სხვადასხვა ქვეყნიდან, ჩამოდიან ამ ქვეყანაში და გაოცებულები არიან, როგორ შეუძლიათ სწრაფად გახსნან და დაარეგისტრირონ კომპანია, რამდენად გამჭვირვალეა ბიზნეს კლიმატი და ასე შემდეგ. საქართველოში უნიკალური პირობებია, ყველაფერი კონტროლის ქვეშაა, ყველა მუშაობს და ყველა ზუსტად იცის რას აკეთებს. ეს არის ის, რასაც ნამდვილი ინვესტორები ეძებენ. ისინი ეძებენ სერიოზულ საინვესტიციო გარემოს და მათ სურთ ნახონ შედეგი. ჩვენ შედეგები გვაქვს. ჩემი პირადი მოლოდინი არის, რომ Invest Hub იქნება ერთ-ერთი გამორჩეული კონფერენცია, რომლის გაგრძელებასაც ბევრი ინვესტორი და ფართო აუდიტორია მოუთმენლად დაელოდება. Many many investors and many audience will be waiting for the next one. And you yeah, ადასტურებთ რომ თქვენს გეგმაშია კონფერენცია ჩატარდეს ყოველწლიურად? It will be an annual კონფერენცია ყოველწელს, ერთსა და იმავე რიცხვში ჩატარდება. Time frame every year. ჩვენ ინტერესით, დიდი ინტერესით მივადენებთ თვალს 28 დეკემბერს გამართულ ღონისძიებას და ზოგადად თქვენს გარშემო განხორციელებულ ყველა აქტივობას. მე წარმატებას გისურვებ თქვენ, წარმატებას უსურვებ სტუმრებს, Invest Hubs და წარმატებები საქართველოს ინვესტიციების მოზიდვაში 2022 წელს. Thank you so much. Thank you. წიგნით იწყება თავისუფლება. აი ეს არის სლოგანი იმ უნიკალური პროექტისა, რომელზეც ჩვენი მუდმივ მოქმედი რუბრიკის მხოლოდ ქართულის ფარგლებში მოგიყვებით. საუბარია კომპანია Kinder Bubu-ზე, რომელსაც სოფლიოში ანალოგი არ ჰყავს და მისი მიზანია ბავშვებისთვის წიგნის კითხვის შეყვარება. კომპანია 2-დან 12 წლამდე ბავშვებისთვის ქმნის ფოტო
პერსონიფიცირებულ წიგნებს, სადაც ბავშვი ვიზუალურად თავად ხდება თავგადასავლის გმირი. წიგნი უკვე 17 ენაზეა ნათარგმნი და არსებობს თითქმის 3 წლის განმავლობაში. ეს კომპანია და მსოფლიოს 17 ქვეყანაშია უკვე, იმედი არ ვცდები და მოკლედ Kinder Bubus ჩვენი გუნდის წევრი სალომე ჭიპაშვილი თავად სტუმრობდა და სწორედ ის მოგვიყვება ვიდეო ისტორიას ამ სრულიად უნიკალურ პროექტზე, რომლის მეშვეურებსაც წარმატებებს უსურვებ. მხოლოდ ქართული წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. მოგესალმებით, მე ვარ ბესო შენგელია, პროექტ Kinder Bubu Global-ის ფინანსური დირექტორი და შემოქმედებითი გუნდის ხელმძღვანელი. ჩვენი პროექტის იდეა გაჩნდა ჯერ კიდევ დაახლოებით 3 წლის წინ, როდესაც სრულიად შემთხვევით გავეცანი მე პირადად, რომ არსებობს სოფლიოში პროექტები, კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ წიგნებს პატარა ბავშვებისთვის და აკეთებენ პერსონიფიცირებას. ანუ პატარა ბავშვი თვითონ ხდება თავგადასავლის გმირი, ოღონდ მხოლოდ ტექსტურ ნაწილში. ის რაც ჩვენ იდეათ მოგვივიდა და მომენტალურად გავიაზრეთ, იყო შემდეგი, რომ შესაძლებელია შეიქმნას მსგავსი, ოღონდ ახალი დანამატით, რა თქმა უნდა, მაშინვე ჩანდა, რომ ეს იყო იქნებოდა დიდი სირთულე. ანუ სურათის დამატება, სადაც პატარა ბავშვი ვიზუალურად შეძლებდა უკვე აღქმას, რომ ის არის თანამონაწილე გმირი. ანუ ზუსტად იმ პერიოდში, როცა ბავშვისთვის ურთულესი ალბეთ ვთქვა, ეგეთი ნეირონული პროცესია, კითხვა და ციკთან ურთიერთობა. ჩვენ გავუჩინეთ ვიზუალური მიზეზი, თუ რატომ უნდა წაიკითხოს. დავიწყეთ ფაქტიურად 0-დან და უფრო სწორად ვიტყოდი, რომ -დან, იმიტომ რომ ფაქტიურად არაფერი არ არსებობდა და ი ყველაფერი იყო საჭირო შექმნილიყო ჩვენით. თავდაპირველად იყო მხოლოდ ქართული მასკოტ კონტენტის შექმნა თავგადასავლების, რომელიც თავიდანვე, ანუ გააზრებული იყო, რომ ქართული მარტივადვე იქნებოდა უკვე შეწყობილი სხვა უცხოენებთან, რა თქმა უნდა, უცხოელი ჩვენი მეგობრების პარტნიორების ხარდაჭერით. რაც არის დღეს, რომ დღესდღეობით ჩვენ უკვე გვაქვს 17 ენაზე მეტი ნათარგმნი. ეს არის შესაძლებლობა, რომ საქართველოში შეიქმნას ბრენდი, რომელიც იქნება უკონკურენტოდ უახლოესი წლები და უკვე მაშინ, როდესაც გაჩნდება სურვილები, რომ გაჩნდეს მსგავსი მიმართულებით ახალი ბრენდების გაჩენა და კომპანიების, ეს უკვე იქნება ის ეტაპი, როცა ჩვენ ვიქნებით იმ დონეზე და იმ სიძლიერის, რომ ძალიან მარტივად იგივე პროცესი, იგივე სიმბოლური სახე გვექნება, როგორც ახლა არის Tesla ელექტრომობილების წარმოების მიმართულებით. შეკვეთების მიღება ხდება ძალიან მარტივი პროცესით, ციფრულ სქემაზეა ყველაფერი აკინდული. ანუ შესაძლებელია, რომ შეხვიდეთ საიტზე kinderbubu.com. საიტზე პირველ რიგში ირჩევთ ენას, შემდეგ ირჩევთ თავგადასავალს, ამ ეტაპზე არის 8 თავგადასავალი ხელმისაწვდომი და უკვე შემდგომ თავგადასავლის არჩევის შემდეგ თქვენ ტვირთავთ ბავშვის სურათს, წერტ ბავშვის სახელს და მთელი ეს ინფორმაცია გენერირდება და წიგნი სრულად ეწყობა ბავშვის მონაცემებს, რაც საბოლოო ჯამში საჭიროა, რომ დაახლოებით 3-დან 5 სამუშაო დღემდე რომ წიგნი შეიქმნას და მიწოდებული იყოს იმის სამარზე, რაც იქნება მითითებული. ჩვენ საიტზე ხელმისაწვდომია საერთაშორისო გადახდები და ასევე საერთაშორისო მიწოდება. წიგნების ღირებულება არის ამ ეტაპზე 130 ლარი, თუმცა რაც გვაქვს ჩვენ ყველაზე მაგარი და რაც ჩვენ ყველაზე მეტად გვიხარია Kinder Bubu საქართველოს გუნდს, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ბერკეტი, რომ საქართველოში ეს პროდუქცია გავხადოთ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი იმ ბავშვების რაოდენობისთვის, რაც არის რეგისტრირებული, ანუ დაახლოებით 450,000 ბავშვი, ორიდან ჩვენ წიგნები განკუთვნილია 2-დან 12 წლის ასაკამდე. საერთო ჯამში ახლა წიგნების რაოდენობა აღემატება 2000, თუმცა ჩვენ ჯერ კიდე არ დაგვიწყია აქტიური გაყიდვების პროცესი. ყველა უცხოენოვანი წიგნის პირველ გვერდზე განთავსებულია მათ შესაბამის ენაზე საქართველოს მოსაწვევი ბარათი. ამ შემთხვევაში ეს წიგნი არის რუსულ ენაზე და ანუ პირველ რიგში არის მოსაწვევი ბარათი, რომ საქართველოს ჩამოვიდეს სტუმრად ჩვენი საქართველოს გამთლიანებული რუკა და ჩვენი მეგობარი, ანუ ბუბურუსთაველი, თარგმნილი ეპატიჟება თავის რეალურ მეგობრეს, თავის ზღაპრულ სამეფოში. უბრალოდ ზღაპრული სამეფო რაღაც თომღაც ძალიან ემთხვევა საქართველოს ტერიტორიებს, ძალიან და პირდაპირად სახელითაც. ჩვენ ვქნით იმ რეალობას და შესაძლებლობას, რომ სოფლიოს ბავშვებმა და სოფლიოს ოჯახებმა თავის სამოგზაურო არჩევანში გააჩინონ საქართველო და პირდაპირ რიცხვებში. ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ჩვენ 2027 წლისთვის უკვე დაახლოებით 20 მილიონამდე წიგს შევძლებთ, რომ გავუშვათ საქართველოდან, ეს რიცხვებში ნიშნავს, რომ 20 მილიონი ოჯახი, რომელიც საშუალოდ ხარჯავს $2000 მინიმუმ,
ეს არის შეიძლება რომ 40 მილიარდის პირდაპირ შემოსავალი ქვეყნისთვის გავაჩინოთ არსაიდან მარტივად. მხოლოდ ქართულის წარმდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. რაც უფრო მეტ მუსიკას უსმენთ, მით მეტი იცით და მით მეტი იცის სხვათაშორის Spotify, I am platform-ამ თქვენი მუსიკალური გემოვნების შესახებ. შესაბამისად, მეტად მორგებულ თქვენ შეთავაზებებსაც იღებთ ამ აპლიკაციიდან და სულ უფრო რეალური ხდება, თქვა საყვარელი ჯგუფის მიერ ჯერ კიდევ რა ვიცი, რამდენიმე დღის წინ გამოშვებული ალბომი სამეგობროში პირომა სწორად თქვენ ნახოთ და ან მოისმინოთ. აი ესეთია ყველაზე ხშირად ჩამოტვირთვადი აპლიკაციის Spotify-ის ძალიან მოკლე აღწერა. უფრო დეტალურად და ისტორიას მოხმარებელთა სტატისტიკის, ქრონოლოგიის, მოკლედ დასაბამიდან შექმნის დღიდან ვიდრე დღემდე Spotify-ის შესახებ. ყველაფერს მარიამ ადამია გვიყვება. Desperado sitting in a old Monte Carlo. ბაშებაში ხშირად ისმა და შეკითხვა რეპს უსმენ თუ როკს. ამ კითხვის მიზანი იყო პიროვნების დადგენა და იმის გასაზრდა თუ სად იდგა ცხოვრებაში ის ადამიანი და საით დაპირებდა წასვლას. რეპს უსმენ თუ როკს მაშინ დაახლოებით იგივეს ნიშნავდა რაც დღეს უცხო ადამიანის Facebook კეთილზე შესვლა და გაზიარებული ლინკების მიხედვით მასზე წარმოდგენის შექმნა ნიშნავს. დღეს ეს ფუნქცია streaming service Spotify-ის საკუთარ თავზე აიღო და მოდით ახლა ერთად ნახოთ რატომ არის ეს აპლიკაცია განსხვავებული, გამორჩეული და ყოველთვის საყვარელი. Tells me so clearly. Spotify ეს ერთგვარი მუსიკალური ბიბლიოთეკაა, სადაც შეხვდებით სხვადასხვა შემსრულებლის მუსიკას და თუ პოდკასტებს, რომლებსაც პლატფორმაზე მსოფლიოს მასშტაბით არტისტები თუ პოდკასტერები ერთავენ. ეს ერთ-ერთი უდიდესი პლატფორმაა, სადაც მაღალი ხარისხით შეძლებთ მოისმინოთ საყვარელი კომპოზიციები. მიუხედავად იმისა, რომ აპლიკაციით მუსიკის მოძიებისათვის ინტერნეტი გჭირდებათ, მისი გამოყენება ოფლაინად შეგიძლიათ იმ შემთხვევაში, თუ საყვარელ კომპოზიციებს თქვენს ალბომში, იგივე პლეილისტებში მოაქცევთ და მათ ჩამოტვირთავთ. ერთი სიტყვით, Spotify ერთი მხრივ სერვისია, რომელიც საყვარელი მუსიკის მაღალ ხარისხში მენის შესაძლებლობას გაძლევთ, მეორე მხრივ კი გახმარებათ დამატებითი პლატფორმების გამოყენების გარეშე აპლიკაციიდან გაუსვლელად მოიძიოთ ახალი კომპოზიციები, სინჯოთ ახალი ჟანრები ან მიიღოთ სპეციალურად თქვენს გემოვნებას მორგებული შეთავაზებები. აქ აქტიურია რადარიც, რომლითაც შეგიძლიათ იპოვოთ სულ ახალი სიმღერები იმ ჟანრებში, რომლის სიყვარულშიც Spotify-მ შეგამჩნიეთ. და მიუხედავად იმისა, რომ აპლიკაციის არაერთი ალტერნატივა არსებობს და Apple, Amazon-ი თუ Google-ი მის კონკურენტებსაც გვთავაზობენ, ეს მაინც არის პლატფორმა, რომელიც მოხერხებული ინტერფეისითა და მოხმარებელზე მორგებული სიახლე ებით მელომანებს განსაკუთრებულ კომფორტსა და სიმყუდროვეს უქმნის. ამასთან, აქ ახლის ძიება და აღმოჩენა წახალისებული ქცევაა, ხოლო თავად ისტორია 2006 წლიდან იწყება სტოკჰოლმში და დაიბადა მაშინ, როდესაც ორი მუსიკის მოყვარული, მარტინ ლორენცონი და დენიელ ეკი გაერთიანდა. თავდაპირველად უფასო სერვისი დიდ ბრიტანეთში ჩაეშვა. We want music to be like water everywhere. წელს კი ამერიკის შეერთებულ შტატებში შევიდნენ, სადაც 1000 ახალი სამუშაო ადგილი შექმნეს და სათავო ოფისიც ნიუ-იორკში გადმოიტანეს. I run into today. Darling, I will be loving you till we're 70. აი ზუსტად ამ მუსიკას Ed Sheeran-ის სინგლი Out Loud 2015 წლის ოქტომბერში Spotify-ზე 500 მილიონმა ადამიანმა მოუსმინა. მას შემდეგ ყოველთვიურად იზრდებოდა მაჩვენებლები და მაგალითად აპრილში რიანამ უკვე Justin Bieber-საც გადაუსწრდა Spotify-ის გამორჩეული არტისტის სტატუსიც კი მოირგო 31.3 მილიონი მოსმენით. 2016 წელს უკვე Drake-საც გადაასწრო რიანამ და ასე ჩაერთნენ მსოფლიოში ცნობილი მუსიკოსები ამ გლობალურ რბოლაში. თუმცა მაინც მილიარდი იანი მოსმენის რეკორდი Drake-მა მოხსნა სიმღერით One Dance.
როგორც ხდება ხოლმე. მალევე გამოჩნდნენ პარტნიორების მსურველები და მაგალითად 2015 წელს პირველი და ექსკლუზიური ურთიერთთანამშრომლობა PlayStation Music-თან შედგა. ამას მოჰყვა Microsoft-თან და Turner Entertainment-თან კავშირი. ეს უკანასკნელი კი გულისხმობდა ფილმებისა და სატელევიზიო შოუების წარმოებას Spotify-ის მუსიკალური სერვისისა და მომსახურების დახმარებით და ასე იზრდებოდა ეტაპობრივად, თუმცა თავდაპირველად კომპანია ზარალზე მუშაობდა. ანუ 2008 წელს გამოშვებისთანავე კომპანიამ 31.8 მილიონი შვედური კრონის, ანუ 4.4 მილიონი დოლარის ზარალი განიცადა და 2017 წლამდე წამგებიანი კომპანია იყო. სამაგიეროდ უკვე 2020 წლის პირველ კვარტალში აპლიკაციის შემოსავალმა 2 მილიარდი დოლარი შეადგინა. კლიენტმა მოგებამ იმავე კვარტალში 511 მილიონ დოლარს გადააჭარბა, მაგრამ მაინც საოპერაციო ზარალით 18 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. მიუხედავად აბონენტებისა და პოდკასტერების ზრდისა, 2020 წლის მეორე კვარტალში Spotify-მ გამოაცხადა, რომ ის 356 მილიონი ევრო ზარალზე იყო. არადა ამ დროს უკვე ერთ-ერთი ყველაზე ხშირად ჩამოტვირთადი აპლიკაცია იყო. ყველაზე ხშირად ჩამოტვირთადი გახდა იმის გამო, რომ ეს არის ერთგვარი სოციალური ქსელი, სადაც მეგობრების აზრების ნაცვლად ჩვენ ვეცნობით მეგობრების მუსიკალურ გემოვნებას და ახალ აუდიო ამაჩვენებებს. აქვე იმასაც გეტყვით, რომ ჩაკეტვაც შეგიძლიათ და თქვენ მიერ შექმნილი პლეილისტი თქვენვე მოხმარებაში დარჩება, და რაც მთავარი აქაურობა სრულად არის დაცლილი რეკლამებისგან. დღეს ის პოპულარულ აუდიო პლატფორმებს შორის ჯამში 178 ქვეყანაში გვხვდება, რომლის უფასო სერვის 220 მილიონი მომხმარებელი ხავს, ხოლო 172 მილიონი ფასიანით სარგებლობს. ანუ 2021 წლის სექტემბრის მონაცემებით კომპანიის მომხმარებელთა ჯამური რაოდენობა 381 მილიონს უტოლდება. ახლა გადავიანგარიშოთ, რა ღირს Spotify-ის გამოყენება საქართველოში. აპლიკაციის ფასიან ვერსიას აქვს რამდენიმე პაკეტი, მათ შორის ყველაზე დიდი პოპულარობით სარგებლობს ოჯახური, სადაც ყველაზე ნაკლების გადახდა გიწევთ, რადგან 6 ადამიანი ერთიანდებით და ერთი პაკეტით, თუმცა სხვადასხვა ანგარიშით იწყებთ სარგებლობას. ეს თვეში დაახლოებით 9 ლარი დაგიჭდებათ. თუმცა საქართველოში ჯერჯერობით მხოლოდ პრემიუმ პაკეტია ხელმისაწვდომი, რომლის ფარგლებშიც 4 დოლარი და 99 ცენტი, ანუ დაახლოებით 15 ლარის გადახდაა საჭირო. მას შემდეგ, რაც თქვენ Spotify-ზე ამოყვებთ კურს, თქვენი გვერდი მზად არის აღმოჩენებისთვის. აქ პლატფორმა ყოველდღიურად შემოგთავაზებთ ახალ ჰიტებს, მათ შორის ყველაზე პოპულარულ ქვეყნების მიხედვით, ალბომებს, ყველაზე ხშირად მოსმენად მუსიკოსებს, ასევე მუსიკალურ კრებულებს განწყობის მიხედვით, ასევე რაც უფრო მეტს უსმენთ მუსიკას, მით უფრო მეტი იცის პლატფორმამ თქვენი მუსიკალური გემოვნების შესახებ. გარდა ამისა, მუსიკალური თვალსაზრისით რამდენად სინქრონიზებული ხართ თქვენ და თქვენი საუკეთესო მეგობარი, სწორედ აქ, Spotify-ზე ჩნდება. ის მომხმარებლებს ეხმარება სხვადასხვა ადამიანთან არსებული მუსიკალური თავსებადობა დაადგინოს. ეს ფუნქცია სახალისო, საინტერესოა და მომხმარებლის მოზიდვის სტრატეგიის ნაწილსაც წარმოადგენს. ასე რომ თქვენზე, თქვენს მუსიკალურ საჭიროებებსა და გემოვნებაზეა დამოკიდებული, თუ როგორ მოიხმართ პლატფორმას. მასზე რეგისტრაცია უკვე ძალიან მარტივი პროცედურაა, რადგან ის უკვე ოფიციალურად საქართველოში ხელმისაწვდომია, ხოლო აპლიკაცია ყოველდღიურად უფრო მეტ ფუნქციას ითავსებს და უფრო საინტერესო ხდება ადამიანებისთვის. ამიტომ არც ისაა გასაკვირი, რომ Spotify ინოვაციურ ექსპერიმენტებს არ უშინდება და პირიქით, ყოველთვის მზადაა ნებისმიერი ახალი შესაძლებლობა ეფექტურად გამოიყენონ. ადამიანები, რომლებიც მის მიღმა დგანან, გამუდმებით ცდილობენ შეცვალონ გამოცდილება მუსიკის თვალსაზრისით. ახლა კი, როგორც ჩანს, ისინი აუდიო წიგნების მიმართულება მათ დააინტერესა. კომპანიამ აუდიო წიგნების პირველი კოლექცია უკვე გამოსცა, სადაც კლასიკურ წიგნებს ისეთი ცნობილი ადამიანები კითხულობენ, როგორებიცაა ფორესტ უიტაკერი, ჰილარი სვანკი და დევიდ დობრიკი. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც Spotify კონტენტის გასაზრდელად ცნობილ ადამიანებთან თანამშრომლობას იწყებს. და სიუჟეტი დაუსრულოთ ისევ რიცხვებით. მან შანსე მუსიკალური ბიბლიოთეკის შემოსავალი 2021 წლის სექტემბრის მონაცემებით 9 მილიარდი ამერიკული დოლარია. მთლიანი აქტივები 7.7 მილიარდ დოლარს უტოლდება, ხოლო წმინდა მოგების კუთხით ისევ 658 მილიონი ამერიკული დოლარის ზარალზეა. დასაქმებული ჰყავს 6554 ადამიანი და მიუხედავად ბევრი პრობლემისა, ის მაინც არნებდება და მუდმივად აგრძელებს სიახლეების შემოთავაზებას და ბრძოლას მსოფლიო პირველობისთვის. ესეც წლის ბოლო Forbes-გვირა. და რა მინდა გითხრათ?
ბევრი თუ ცოტა დაკვირვების შემდეგ წლის ეპილოგი და დასკვნა რაც შემიძლია როგორც აი ამ გადაცემის ავტორმა 2021 წლის ბოლოს დასკვნის სახით ასე ვთქვათ წარმოადგინო არის შემდეგი. ჩვენ უნდა შევეჩვიოთ რომ სულ რთული წელიწადი გვექნება და ამაზე უნდა გამოვიმუშაოთ შესაბამისი მყარი და მდგრადი იმუნიტეტი. ამის წინაპირობა ჩვენი ისტორიას არის და დღევანდელობაც. რომ არც არასდროს მშვიდდებით, თუ თან ხვდებით ქვეყნის შიგნით, რისი გამორჩეული დასტურია, რომ ყველას გსურს შეურიგდეთ ერთმანეთს, თუმცა ეს შერიგება გვინდა მოხდეს შეცდომების აღიარების გარეშე და თან ისე შეურიგდეთ, რომ ერთმანეთს ამ შერიგების პროცესში არც ველაპარაკებით. ისევე როგორც უნდა შევეჩვიოთ და გამოვიმუშაოთ შესაბამისი სახელმწიფოებრივი იმუნიტეტი იმ ფონზე, რომ სხვა რეგიონში თუ სამეზობლოთ საქართველოს არ მოუწევს და ვერც მოუწევს არსებობა და ესე ვიქნებით ყოველთვის საკმაოდ და სერიოზული წინააღმდეგობით ახსავს ეს რეგიონში აი ამ სამეზობლოთ უამრავი ინტერესით და მრავალფეროვანი ამბიციებით გარშემორტყმული რომელსაც უნდა დაუპირისპიროთ რეგიონში საუკეთესო და ღია მართლობა საუკეთესო სასამართლო სისტემა და ბიუროკრატია ადგილი და ქვეყანა საქართველო ქვეყანა საქართველო სადაც მოისწრაფის ყველა მზარდი ყველა ახალგაზრდა და სადაც გაუხარდება სიბერის გატარება ადგილობრივ თუ უცხოელ ხანდაზმულებს სადაც გვაქვს გამორჩეული სამართლებრივი სისტემები დაცული და გარკვეული საზღვრები მეზობლებთან მზარდი ეკონომიკა და ახალი ტექნოლოგიებისთვის ინოვაციებისთვის განსაკუთრებულად მიმზიდველი გარემო რომელიც მსოფლიოდან უამრავ შემდგარ თუ მომავალ ბიზნეს ლიდერს მოიზიდავს. აი ეს იქნება იმ ეკონომიკური ზრდის წინაპირობა, რომელსაც ვერ შეეხება ვერც ერთი მომავალი მთავრობა, რომელიც მოვა მართლობაში და ასეთი შემთხვევაში მხოლოდ გააუმჯობესებს ეკონომიკის ზრდას, რაც ნიშნავს აი საქართველოს, აი პატარა ქვეყნის მოსახლეობის მეტშემოსავლებს და შესაბამისად გამდიდრებას. წლევანდელ წელს ჩვენ ვერ ვასრულებთ ვერც განსაკუთრებული მიღწევებით ეკონომიკაში და ეს გამორიცხული იყო პანდემიის პირობებში. შეიძლებოდა თუ არა უკეთესად ყოფილიყავით? ალბათ შეიძლებოდა. და არა იმიტომ, რომ უკეთესად ყოველთვის შეიძლება, არა. იმიტომ, რომ მსგავსად პანდემიის მართვისას სჯობს, რომ ეკონომიკის მართვაშიც იყოს გადასახადის გადამხდელების მეტი ჩართულობა. მოსაზრებების დონეზე მაინც და მეტი ანგარიშვალდებულება მათ წინაშე. არ დაგვავიწყდეს რომ თუ გადავჭით და ბიუჯეტს აქვს თანხები, ისევ 4.5 მილიონი ადამიანის დამსახურებაა, ვინც შინ თუ გარეჩრომობს და ამ ქვეყნისთვის ქმნის ბარაკას. 2021 წელმა, მორიგმართულმა წელმა, ეს მხოლოდ დაადასტურა და გაამყარა. იმ ვალებს, რომელსაც მთავრობა იღებს და რატიფიკაციას უკეთებს საქართველოს პარლამენტი, იხთიან კონკრეტული პირები. იხთის საქართველო, იხთის საზოგადოება მოქალაქეები და ის 4.5 მილიონი საქართველოს მოქალაქე. და თან წინ მუდმივი რთული წლებია. სხვანაირად არ გამოდის. 2021 წლის Forbes კვირის ბოლო გადაცემა დასრულებულია. ჯანმრთელობა და იღბალი ყველას და შეხვედრამდე. ეს ფორტუნიცელი გაძვირდა ყველაფერი